დიმამშვიდობის 12 დეკემბრის საქმიანდილას გილოცავთ ყველას BMG იწყებს თავებპირველზე მაუწყებლობას მას ასე ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე ადასტურებს რომ სესხების ჩამოწერის ვებგვერდზე 6 ბანკის მზესხებლების დაზუსტებული მონაცემებია ატვირთული ფინანსთა სამინისტროზე დაყრდნობით კი შემიძლია გითხრათ რომ ვებგვერდზე ვალიჯი ატვირთული ინფორმაცია 407,000-ზე მეტი მსესხებლის 679,000-ზე მეტი სასესხე ჩანაწერის შესახებ, რომელთა სასესხო დავალიანების მთლიანი მოცულობა 3 მილიარდ ლარს შეადგენს. გამძლე სერვერი დაჭირდება ამ ვებგვერდს და ცოტა მეტი მათემატიკაც, ვიდრე ესეთ სტატისტიკას ვაქვეყნებ. პრობლემური სესხების გადასამოწმებელი ვებგვერდის ამოქმედების შემდეგ მისი ყალბი ანალოგი შეიქმნა ამ ვებგვერდზე ანალოგიური შინაარსის ზოგადი ინფორმაციაა დატანილი, თუმცა ვალის გადამოწმების ნაცვლად ახალი სესხის შეთავაზებაა. მეტი დამაჯერებლობისთვის ყალბ გვერდზე აღნიშნულია, რომ ის განკუთვნილია ვალების განულების პროგრამისთვის. ყალბზეც დატანილია იყო უფროსწორად ქართული ჯგუფის ლოგო, თუმცა მოგვიანებით მოიხსნა. ფინანსთა სამინისტრომ ამასთან დაკავშირებით სპეციალური განცხადებაც გაავრცელა. 10 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ქართულ ფონდთან მემორანდუმის გაფორმებას გეგმავს 15-მა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ ეროვნულ ბანკს სოციალურად დაუცველი და შშმ პირების შესახებ ვალების უსასყიდლო ჩამოწერის შესახებ განაცხადი უკვე გაუგზავნა. ტოპ ინვესტორთა ათეულს ახალი წევრი ჰყავს ათეულს ატლანტიკ საქართველო, რომელიც გასულ წელს ტოპ 50 ინვესტორთა შორის იყო, ის უკვე ათეულში ინაცვლებს. წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით კი ტურიზმის ინდუსტრიაში დასაქმებულთა რაოდენობამ 71,574 ადამიანი შეადგინა. რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 6,5%-ით მეტია. BBC ჯგუფი ვალების განულების პარალელურად ელექტრონული კომერციის განვითარებას საკმაოდ აქტიურად იწყებს და მალე ბაზარს ახალი ციფრული სავაჭრო პლატფორმა Vendo შეემატება, რომელიც მომხმარებელს სახლიდან გაუსვლელად, კომფორტულად და სწრაფად პროდუქციის მიღების შესაძლებლობას მისცემს. მცირე და საშუალო მეწარმეებს კი შეეძლებათ საკუთარი პროდუქცია ინტერნეტით მიაწოდონ საქართველოს მოსახლეობას. გალტენტაგარტის ინფორმაციით ელექტროენერგიის ლიური საპროგნოზო ბალანსის განახლებული ვარიანტით 2018 წელს ელექტროენერგიის იმპორტი წინა წლის რეკორდულ მაჩვენებელს მიუახლოვდა, ის საუბარი არის 1,5 ტერავატ-საათზე. თელიანი ველი სამეთვალყურეო საბჭოში არის ცვლილება, ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი და დისტრიბუტორი კომპანიის ექს-გენერალური დირექტორი, მისი სამეთვალყურეო საბჭოს წევრი გახდა, შოთა ხობელიამ ამ პოსტზე დავით მაცაბერიძე ჩაანაცვლა. კაი გამარჯობა ყველას, დიმამშვიდობის, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ საქმიანდილას. ამერიკულმა Forbes-მა მორიგ ჯერზე დაგვიდო პატივი და საქართველოზე მორიგი მშვენიერალური სტატია გამოაცხო. ამერიკული Forbes-ი ქართულ ღვინოზე ვრცელ სტატიას აქვეყნებს სათაურით. რატომ არის ქართული ღვინო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური? ავტორი წერს, რომ 8000 წლიანი ისტორიით ქართული ღვინო მსოფლიოში უძველესად არის აღიარებული. სტატიაში მოყვანილია ელის ფეირინგის წიგნის ციტატები, რომელიც 2016 წელს გამოიცა და ღვინის მსოფლიოში ცნობილი მკვლევარის საქართველოში მოგზაურობას აღწერს. სტატიაში საუბარია ჯონ ვუდერმანზეც ამერიკელ მეღვინეზე, ბევრჯერ ყოფილა ჯონი ჩვენი სტუდიის სტუმარი, ის წლებია ცხოვრობს საქართველოში, მეღვინეობის დარგში მოღვაწეობს და ასევე სტატიის ავტორი წერს, რომ საქართველოში ღვინის კეთება დაკავშირებულია მრავალსაუკუნოვან ისტორიასთან, მითოლოგიასთან და რელიგიასთან. როდესაც ღვინის კულტურაზე ვსაუბრობთ, პირველი საფრანგეთი და იტალია გახსენდება, თუმცა საქართველოში ღვინის სულ სხვა დატვირთვა რომ მეტად ღრმა, ვიდრე წარმოგვიდგენია ტეილორ პარსონი, ამერიკელი სომელიე, რომელიც საქართველოში უკვე 3-ჯერ არის ნამყოფი. ქართული ღვინო არის ფანჯარა იმ კულტურასთან, რომელიც ჩვენ დასავლეთში არ გვაქვს. ესე ახასიათებს ქართულ ღვინოს საიმონ ვულფი, ავტორი წიგნისა როგორ შეისწავლა მსოფლიო ღვინო, სადაც საკმაოდ დიდი ნაწილი ეთმობა საქართველოს. ამასთან სტატიაში კიდევ ვკითხულობთ, რომ
მიუხედავად უძველესი ისტორიისა, ქართული ღვინო მსოფლიო ასპარეზზე ცოტა ხნის წინ გამოჩნდა. ერთ-ერთ მიზეზად ავტორი გეოპოლიტიკურ სიტუაციას ასახელებს. კერძოდ სტატიაში ნათქვამია, რომ 2003 წლამდე საქართველოს კვლავ იყო საბჭოთა წესების გავლენის ქვეშ, ისტორიული ვენახები კი აფასიან ღვინის საწარმოებად იყო გადაქცეული. ამასთან სამოქალაქო ომმა ქართულ ღვინოზე დაწესებულმა რუსულმა ემბარგომ, რომელიც 2006-13 წლებში მოქმედებდა, დამატებითი დარტყმა მიაყენა ინდუსტრიას. ბოლოს ავტორი მკითხავს 5 ქართული ღვინის დაგემოვნებასაც ურჩევს. თისი, მწვანე, რქაწითელი, საფერავი და წინანდალი. ესეთი ამბებია. და საკმაოდ საინტერესო სტატიაა. მოდი ბანე Forbes-ულათაც გავაგზავნოთ და მისი რეიტინგების წევრთა ბედიც იქნებ გავიზიაროთ. შემოსავლების ამბავში იგეგება თქვენს გეშველოთ და მეც. Forbes-ის წლის ყველაზე მაღალ შემოსავლიანი მუსიკოსების 2018 წლის წინასწარ სიას აქვეყნებს და ყველაზე მაღალანაზღაურებადმა 10 მუსიკოსმა მიმდინარე წელს 886 მილიონზე მეტი შემოსავალი მიიღო. ეს თითქმის ანალოგიურია გასული წლის შემოსავლები გამოცემას 2017 წლის 1 ივნისიდან 2018 წლის 1 ივნისამდე პერიოდში აქვს დათვლილი. ეს გაცილებით მეტი იქნება ცხადია, ვიდრე ეხლა არის წარმოდგენი, თუმცა 10 ყველაზე მაღალ შემოსავლიანი მუსიკოსი Forbes-ის მიხედვით U2 118 მილიონი, Coldplay 115.9 მილიონი, Ed Sheeran 110 მილიონი, Bruno Mars 100 მილიონი, Katy Perry 83 მილიონი, Taylor Swift 80 მილიონი, Jay-Z 76.9, Guns N' Roses 71 მილიონი, Roger Waters 68 მილიონი და Diddy 64 მილიონი. ამას ყველაფერს სულ მალე კიდევ ნახავთ უკვე BMG-ზე. ამ რეიტინგში მოხვედრას დიდი სიამოვნებით უსურვებ ანიტა რაჭველიშვილს. არა მარტო ანიტას, ყველა და ნებისმიერ ქართველ ნიჭიერ შემოქმედს, რომელმაც სოციალზე ანიტამ ბახტრაკ ოპერა ევორდზე საუკეთესო ქალი მომღერლის ნომინაციაში გამარჯვების შემდეგ ამჯერად კლასიკური მუსიკის ერთ-ერთ საუკეთესო შემსრულებლად თქვათ New York Times-მა დაასახელა. დიახ, ეს ახალგაზრდა ქართველი მეცო-სოპრანო საოცრად გაბედული იყო კარმენში და მეტად შთამბეჭდავი თავად იგორში, რომელიც მეტროპოლიტენ ოპერის ბოლო სეზონზე შედგა, მაგრამ სრულიად მოულოდნელი იყო მისი გამოსვლა აზუჩენას როლში, ვერდის ტრუბადურში. სადაც მან იმღერა საოცრად ელეგანტური ბელკანტოთი. მან პერსონაჟს დაუბრუნა სითბოშიში ექსპრესიულობა, რომელსაც ხშირად შეუძლია იყოს მხოლოდ ინერტული. ასეთი რამ არის აღნიშნული სტატიაში ანიტა რაჭველიშვილზე. ლონდონში ალბერტ ჰოლში გამართულ The Fashion Awards-ის 2018-ის დაჯილდოებაზე კი წლის აქსესუარების საუკეთესო დიზაინერად Balenciaga-ს შემოქმედებითი ხელმძღვანელი დემნა გვასალია დასახელდა. თავად დაჯილდოებას ვერ დაესწრო, მისი სახელი ჯილდო კი ფრანგული Vogue-ის ყოფილ მთავარმა რედაქტორმა კარინ როითფილმა მიიღო. სოციალურ ამავე ნომინაციაში დემნა გვასალიასთან ერთად წარდგენილები იყვნენ Gucci-ს, Prada-ს, Dior-ისა და Dior-ის დიზაინერები. ქალების ნარატივის მაყურებელს არ გამორჩევია, მაგრამ მაინც აღნიშნა, რომ Vetements ახალი კოლექციის ჩვენება მავთურხართების ფოტოთი დაანონსა. ნახეთ Vetements 2019 წლის გაზაფხულის კოლექცია, სოციალურ IGTV-ზე წერია, ეს ყველაფერი ბრენდის Instagram-ზე. ასე ძალიან საინტერესო ამბები გველის და წარმატებები მინდა უსურვო დემნა გვასალიას, მადლობა მას ყველაფრისთვის, რასაც ის ანიტა რაჭველიშვილი და სხვები აკეთებენ ამ ქვეყნისთვის. ფასდაუდებელია მათ მიერ გაწეული შრომა. ცოტაც ქართული რეიტინგები ბოლო პერიოდის კვლევების მიხედვით საქართველოში ტელევიზიის პოპულარობა იკლებს, თუმცა პოლიტიკური მოვლენების და მიმდინარე ამბების შესახებ ინფორმაციის მიღების მთავარ წყაროდ რჩება. კერძოდ, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის მიხედვით, თუკი 2014 წელს ტელევიზია ინფორმაციის მიღების მთავარი წყარო მოსახლეობის 85%-ისთვის იყო, 2017 წელს ეს მაჩვენებელი 72%-მდე შემცირდა. თუმცა მან ტელევიზია ხა სარეკლამო ბაზრის კვლავ ყველაზე მსხვილ მოთამაშედ რჩება. 2017 წელს წინა წელთან შედარებით ტელეკომპანიების საერთო შემოსავალი მცირედით 600.000 ვარით არის გაზრდილი და ჯამში 97.9 შეადგინა. Transparency-ის საერთაშორისო გამჭვირვალობას მონაცემებით სარეკლამო შემოსავლები 69.2 მილიონი ლარი არის, რაც წინა წელს მიღებულ შემოსავალთან შედარებით არის 14.100.000 ვარით ნაკლები. შესაბამისად 2017 წელს ლარში სარეკლამო შემოსავლები დაახლოებით 17%-ით არის შემცირებული. მიუხედავად სარეკლამო ბაზრის კვლევისა,
არის ტელეკომპანიები, რომელთა შემოსავლები სტაბილურად იზრდება, მაგალითად ტელე-პირველი სარეკლამო შემოსავალი წინა წელთან შედარებით 2017 წელს არის თითქმის გაორმაგებული. BMG-მ საქსტატიდან იმ ტოპ-10 ინვესტორი კომპანიის სიაც გამოითხოვა, რომელმაც საქართველოში 2018 წლის მესამე კვარტალში ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განახორციელა. საწარმოები, რა თქმა უნდა, არ არის დაალაგებული არანაირი რეიტინგის პრინციპით. ტოპ-10 ინვესტორი კომპანიები ესე გამოიყურება IDS ბორჯომი, თელასი, BP გრუპი, IDS ბორჯომ ბევერიჯის კომპანიის საქართველოს ფილიალი, მაქტიკომი, ენერგოპრო ჯორჯია, RMG კუპერი, ჯორჯიან მანგანიზი, საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი, ნენსკრა ჰიდრო, კომპანია ატლანტიკ საქართველო, ცნობისთვის მესამე კვარტალში საქართველოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით სულ 322 მილიონი დოლარი არის შემოსული, რაც 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 58%-ით ნაკლებია. საქსტატის განმარტებით შემცირების გამომწვევ ძირითად მიზეზებს შორის აღსანიშნავია, როგორც ითქვა, გასადენის მშენებლობის პროექტის დასრულების არამხოლოდ ფაზა, არამედ რამდენიმე უკვე საკმაოდ დასრულება, ასევე რამდენიმე საწარმოს გადასვლა საქართველოს რეზიდენტის საკუთრებაში და არარეზიდენტი პირდაპირ ინვესტორის მიმართ ვალდებულებების შემცირება. ამასობაში სტატისტიკის სამსახურმა დათვალა და წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2018 წლის მესამე კვარტალში 322,600,000 დოლარი შეადგინა. ეს მესამე კვარტლის შარშანდელის მონაცემებზე 48,2%-ით ნაკლებია. შემცირების გამომწვევ ძირითად მიზეზებს შორის აღსანიშნავია, როგორც გითხარით, გასადენის მშენებლობის დასრულების თემა, ასევე რამდენიმე საწარმოს გადასვლა რეზიდენტების საკუთრებაში არარეზიდენტი პირდაპირ ინვესტორის მიმართ ვალდებულების შემცირებიდან. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით უმსხვილესი ინვესტორი კომპანიების ტოპ-10-ში 4 ახალი კომპანიაა. კერძოდ გასულ წელს თუკისიაში იყვნენ კომპანია აჭარ ენერჯი 2007, იგივე ჩინეთის რკინიგზის 23 ბიურო, გზის მშენებელი მეტრო ავრასია ჯორჯია და NK-10. ეს შirkეთის ფილიალზეა საუბარი საქართველოში. წელს მათმაგივრად ათეულში მოხვდნენ თელასი, RMG, ჯორჯიან მანგანიზი და ატლანტიკ საქართველო. კომპანია შეფასა ატლანტიკ საქართველო ასე ქვია. აღსანიშნავია, რომ ეს უკანასკნელი აქამდე საქართველოს ინვესტორთა ათეულში არ მოინიშნებოდა. ატლანტიკ ჯორჯია ნაწილია საერთაშორისო კომპანიის გრუპ ატლანტიკ, რომელიც დაარსდა 68 წელს. კომპანიის წარმოება ქარხანა ქუთაისში მდებარობს და ის წყლის გამაცხელებლებს აწარმოებს ერთ-ერთ თითში. წყლის გამათბობლებს კიდე დაუბრუნდებით და ბევრჯერ ჩვენ ინვესტორებსაც, მაგრამ წყლის საქართველოში ყველაზე მეტი FDI შემდეგმა კომპანიებმა განახორციელეს, აქაც არანაირ რეიტინგზე საუბარი არ არის, მიუხედავად იმისა, რომ Forbes-ის მთავარი რედაქტორს აქვს პატივი გაუწყოს ამ გადაცემას. მოკლედ, BP გრუპი, IDS ბორჯომი, მაქტიკომი, ენერგოპრო ჯორჯია, RMG კუპერი, ჯორჯიან მანგანიზი, ტურიზმის განვითარების ფონდი, ნენსკრა ჰიდრო, ატლანტიკ საქართველო. როგორც გითხარით, ეს არ არის რეიტინგის მიხედვით დაალაგებული და ამასთან სტატისტიკის სამსახური არ გასცემს კონკრეტულ ინფორმაციას, რა მოცულობის ინვესტიცია ხორციელდება მათ მიერ. ბანკების ასოციაციის ინფორმაციებზე გადავდივართ. ალექსანდრე ზნელაძე ამ დროისთვის ცეცხლების ჩამოწერის ვებგვერდზე 6 ბანკის, საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, Silk Road-ი, ჰალიკ ბანკი და იშ ბანკის ცეცხლების დაზუსტებულ მონაცემებს ატვირთვას ადასტურებს. რაც შეეხება სხვა ბანკებს, ზნელაძის განმარტებით, ციების დაზუსტება მუდმივად მიმდინარეობს და სავარაუდოდ დღის ბოლომდე ვალიჯიზე საკუთარი საბანკო ცეცხლის შესახებ მონაცემების ნახვა უკვე პროგრამაში ჩართულ ყველა პირს ექნება. გუშინ საუბრობდით სხვათა შორის ამ ბანკების თემა მინდა გავაგრძელო. და მოგახსენეთ, რომ კახა კიკნაველიძე დატოვებს საქართველოს ბანკს მომავალი წლის პირველი კვარტალის ბოლომდე. სადგაგრძელებს საქმიანობას კიკნაველიძე ჯერ უცნობია, ისევე როგორც უცნობია ამ ეტაპზე ვინ იქნება მისი შემცვლელი ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკის გენერალური დირექტორის პოსტზე. ცხადია ამაზე გადაწყვეტილებას საქართველოს ბანკის სამეთვალყურეო საბჭო მიიღებს, თუმცა არ ვიცი რამდენად გამართლდება მოარული ხმები და მოლოდინები, რომელიც ამ თემას ახლავს. ყოველ შემთხვევაში
BMG-ისთვის ამ არსებული ინფორმაციით შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ჯორჯია კაპიტალში შემავალი კომპანიების ერთ-ერთ ტოპ მენეჯერს, წარსულში შოთშუის ამ ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს, არჩილ გაჩიჩილაძეს. თუმცა ცხადია, რომ ამაზე მსჯელობა სხვა პერსონებს ექნებათ. ამასობაში და წინა თვეებში არჩილ გაჩიჩილაძეს საქმე ნამდვილად არ აკლია და ის მინიმუმ, რაც ჩვენ ვიცით, ორი კომპანიის დაძღოლა უწევს. რომელიც პროფილურად შესაძლოა გარკვეულწილად იკვეთებიან კიდევაც, თუმცა ორთავე საკმაოდ დიდი კომპანიაა და რამდენად შეელებიან მას ამ კომპანიებში დირექტორის პოზიციებზე, მოდი ეს თავსატეხით ვიდეო ჯგუფს დავუტოვოთ. შეგახსენებთ, რომ გაჩიჩილაძე ბოლო საკადრო ცვლილებების შემდეგ ხელმძღვანელობს კომპანია Georgian Motors and Powers, ასევე მას უწევს მენეჯმენტი Georgian Global Utilities, რომელიც ამ ჯგუფში შემავალი კომპანია ენერგოპროექტების, როგორც ჰიდრო, ასევე განახლებად ენერგოპროექტების მშენებლობის მიმართულებით. იქ სხვა ცვლილებები მიმდინარეობს, ასევე გეტყვით, რომ GWP-ის ყოფილი დირექტორი გიორგი ცხადაძე, ჩვენ DUP-ის ვეძახით სულ და BMW-სავით გვეშლება. GWP-ზეა საუბარი, Georgian Motor and Power-ზე. გიორგი ცხადაძე, კომპანიის ყოფილი დირექტორი, ამავე კომპანიის, ამავე ჯგუფის ერთ-ერთი კომპანიის, უბრალოდ კი თელიანიველის დირექტორი გახდა. ცხადაძემ ამ კომპანიაში შოთა ხობელია შეცვალა, რომელიც თავის მხრივ ამ კვირაში ამ კომპანიის ბორდის წევრი გახდა და მან როგორც ჯერ კიდევ პროლოგში მოგახსენეთ დავით მასაბერიძე ჩაანაცვლა. კარგი, გადავიდეთ სხვა თემებზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია თბილისში ღიმილის კედლის მოწყობას გეგმავს. აკაკი ზოიძის ინფორმაციით, ინცირებისთვის მზად არის საგადასახადო კანონმდებლობაში ცვლილებები, რომლის მიხედვით უფილტრო სიგარეტზე აქციზი ფილტრიან სიგარეტზე აქციზს გაუტოლდება. Green Energy საქართველოში მასშტაბური მზის სადგურების მშენებლობას გეგმავს, ასევე მასშტაბური გეგმებით და ამბებით. ანა ლაპიაშვილის დროა, ქალბატონებო და ბატონებო, ის შემოგვიერთდა, უკვე პირდაპირ ეთერში. მე მას მივესალმები, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი და ვიწყებ ძალიან საინტერესო ამბებით, ბიზნეს სიახლეებში მრავალფეროვანი ინფორმაციებით. გაცნობილი რომ ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან ბევრი საინტერესო იქნება და რამდენიმე წამში შემოგთავაზებთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს დაკვეთით მომზადებული კვლევის შრომის ბაზრის საჭიროებათა კვლევა ტურიზმის ინდუსტრიაში მიხედვით საქართველოში ტურიზმი ერთ-ერთი ყველაზე დინამიურად განვითარებადი სექტორია. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ეკატერინე მიქაბაძის განცხადებით, კვლევა მოიცავს ტურიზმის სექტორში მომუშავე კომპანიების ხელმძღვანელთა შეფასებებს დასაქმებულთა პროფესიულ უნარებთან დაკავშირებით, რაც აუცილებელია არსებული დასაქმების სტრუქტურის ზუსტი სურათის დასადგენად. მისივე თქმით, ინფორმაცია შრომის ბაზარზე არსებული მოთხოვნების შესწავლა მომზადება გადამზადების მიმართულებით სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაში დაეხმარებათ. შრომის ბაზრის საჭიროებათა კვლევა ტურიზმის ინდუსტრიაში ჩატარებული კვლევის დროს გამოიკითხა 1000 საწარმოს წარმომადგენელი თბილისსა და საქართველოს სხვა რეგიონებში და აღინიშნა, რომ 2018 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით ტურიზმის ინდუსტრიაში დასაქმებულთა რაოდენობა 71578 ადამიანს შეადგენს, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 6.5%-ით მეტია. ყველაზე მეტი სამუშაო ადგილი თბილისში შეიქმნა. შემდეგ მას მოყვება აჭარა და იმერეთი. კვლევის თანახმად ყველაზე მეტი ადამიანი დაასაქმეს მცირე საწარმოებმა, მაჩვენებელმა 60% შეადგინა. რაც შეეხება დასაქმებულთა განაწილებას, ყველაზე მეტი ადამიანი დასაქმებულია კვების ობიექტებში 37%. შემდეგ მოდის უკვე სატრანსპორტო სფერო 32%-ით და განთავსების სექტორი 26%-ით. თბილისში ღიმილის კედელი მოეწყობა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, ღიმილის კედელს ადმინისტრაცია დედაქალაქში ტურისტულად დატვირთულ ადგილებში მოაწყობს და ის პროექტის კეთილი განწყობით ფარგლებში განხორციელდება. მათივე თქმით, პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ავტობუსების გაჩერებაზე ინოვაციური ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიის მონიტორების დამონტაჟებაც, რომელზეც გამოსახული იქნება მომსახურების სფეროს წარმომადგენლების პორტრეტები, რომლებიც მოხუშული სახეებით გვიმზერენ. პორტრეტი გაიღიმებს მაშინ, როდესაც კამერის წინ მდგომი გამვლელი თავდაპირველად თავად გაუღიმებს.
თბილისის მერია 100,000 ლარიან საახალწლო კლიპს ამზადებს. კლიპი, რომლის გადაღებაზეც თანხის უდიდესი ნაწილი, ანუ 100,000 ლარი დაიხარჯება თბილისელების საახალწლო განწყობის შექმნისთვის არის განკუთვნილი, რაც შეეხება საჩუქრებს, მათ ხის მასალისაგან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები დაამზადებენ, რაზეც 25,500 ლარია გამოყოფილი. სიმბოლურ საჩუქრებს, რომელთა ერთეულის ფასიც 17 ლარს შეადგენს, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს, მედიის ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები საახალწლოდ მიიღებენ. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საქართველოს წარმომადგენლობის განცხადებით, თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენცია და ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება საქართველოს რეკომენდაციას უწევს თამბაქოს ყველა პროდუქტზე გადასახადები გაზარდოს. მათივე განცხადებით, საქართველოს მოსახლეობის 32%-ზე მეტი თამბაქოს მომხმარებელი არის, გამოც ყოველწლიურად დაახლოებით 11,400 ადამიანი იღუპება. თამბაქოთი გამოწვეული სიკვდილიანობის, დაავადებების, პროდუქტიულობის კლების და სხვა ტვირთის გამო საქართველოს ყოველწლიურად 825 მილიონ ლარს კარგავს, რაც შიდა პროდუქტის 2,4%-ია. 2017 წელს გაეროს განვითარების პროგრამის მიერ ქვეყანაში თამბაქოს კონტროლის საინვესტიციო შემთხვევის კვლევის თანახმად თამბაქოზე გადასახადების ზრდა ქვეყანაში 15 წლიან პერსპექტივაში თამბაქოს მოწევის მაჩვენებელს 27%-ით შეამცირებს. გადაარჩენს 35,000 ადამიანის სიცოცხლეს და მოიტანს სარგებელს 2,2 მილიონი ლარის მოცულობისა. ამ შედეგის მისაღწევად კი ქვეყანამ რამდენიმე გამოწვევას თამბაქოს პროდუქტების დაბეგურის სფეროში უნდა პასუხოს აცხადებენ ორგანიზაციაში და მათივე შეფასებით საქართველოში სერიოზულ პრობლემას თამბაქოს პროდუქტების არათანაბარი დაბეგურა წარმოადგენს, კერძოდ სხვაობა უფილტრო და ფილტრიან სიგარეტების გადასახადებს შორის, რაც ორგანიზაციის შეფასებით თამბაქოს ინდუსტრიას აძლევს შესაძლებლობას, რომ გადასახადებს ერთგვარად გვერდი აუარონ. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე საკაკი ზოიძის ინფორმაციით, ინიცირებისათვის უკვე მზად არის საგადასახადო კანონმდებლობაში შესატანი ცვლილებები, რომლის მიხედვითაც უფილტრო სიგარეტზე აქციზი ფილტრიან სიგარეტზე აქციზის ფასს გაუტოლდება. დეპუტატი განმარტავს, რომ აღარ იარსებებს ის ჩამანაცვლებელი ეფექტი, რომ ფილტრიანი სიგარეტიდან უფილტროზე გადავიდნენ მწვერვალები, რადგან ის უფრო იაფია. ზოიძე ამბობს, რომ თამბაქოს მოხმარების შემცირებისათვის თამბაქოს აქციზის მატებას დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოშიც. მისივე თქმით, 2024 წლამდე აქციზი მთლიანი ფასის 60% უნდა გახდეს, როცა დღეს ის 40%-ს არ აღემატება. ელექტროენერგიის იმპორტი წელსაც რეკორდულ მაჩვენებელზე იქნება. გალტენ-ტაგარტის ინფორმაციით, ელექტროენერგიის წლიური საპროგნოზო ბალანსის განახლებული ვარიანტით 2018 წელს ელექტროენერგიის იმპორტი წინა წლის რეკორდულ მაჩვენებელს მიუახლოვდება და 1,9 ტერავატ-საათი იქნება. შარშან დიდი რაოდენობის იმპორტი ენგურის გაჩერებას უკავშირდებოდა. წელს კი იმპორტის რაოდენობა მოხმარების ზრდით უნდა აიხსნას. ეკონომიკის სამინისტრომ 2018 წელს ელექტროენერგიის მოხმარების წლიური ზრდის პროგნოზი 9,9%-დან 8,2%-მდე შეამცირა. 2018 წელს მოხმარების ზრდის მაღალი მოლოდინი განპირობებული იყო მაის-ივლისის პერიოდში ელექტროენერგიის მოხმარების თითქმის 12%-იანი ზრდით, თუმცა აგვისტოდან ელექტროენერგიის მოხმარება საშუალოდ 2,6%-ით იზრდებოდა, რამაც პროგნოზის კლების მიმართულებით კორექტირება გამოიწვია. Green Energy საქართველოში მასშტაბური მზის სადგურების მშენებლობას გეგმავს. BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა დავით შვანგირაძემ განუცხადა, რომ საუბარია ინდუსტრიული დონის მზის სადგურებზე. ამჟამად კომპანია მიწის შერჩევის ეტაპზეა და სადგურები სავარაუდოდ გორსა და ქარელის ტერიტორიაზე დამონტაჟდება. შვანგირაძე აღნიშნავს, რომ ამიერკავკასიაში მზის ენერგიაზე მომუშავე პირველი სისტემური დიუს თბილისი უკვე გაიხსნა 27 კილოვატ-საათის სიმძლავრის მზის სადგურია მასზე დამონტაჟებული და ბოლო 5 თვის განმავლობაში კომპანიას ჯამში 14 სადგური აქვს დამონტაჟებული, რომლის საერთო სიმძლავრეც 200 კილოვატზე მეტია. საერთაშორისო მონაცემებზე დაყრდნობით საქართველოს ტერიტორიაზე წელიწადში 1320-დან 1440 მზიან საათამდე გამომუშავების შესაძლებლობა გვაქვს, რაც გერმანიაში დაახლოებით 800 მზიანი საათია, პოლონეთში კი 950-ს უტოლდება. ჩვენი 1 კილოვატიანი მზის სადგური წელიწადში საშუალოდ 1350 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რაც საკმარისია ერთი პატარა ოჯახისათვის. თვეში ოჯახს კი დაახლოებით 100 კილოვატ-საათი ელექტროენერგია ექნება.
კალტენ-დაგარტი ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ ყანობის სკოლის მოსწავლეებისათვის ბიბლიოთეკას მოაწყობს. მთის საერთაშორისო დღის ფარგლებში საინვესტიციო კომპანიამ ყანობის პედაგოგები და მოსწავლეები დაასაჩუქრა კალტენ-დაგარტი ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ ყანობის სკოლის პედაგოგს, რომელიც ყაზბეგის რაიონში მცხოვრებ 8 ბავშვს ასწავლის და ამასთანავე უძღვება სკოლას მთის საუკეთესო მასწავლებლის ჯილდოთი ასაჩუქრებს. კომპანია ფინანსური მხარდაჭერით სპეციალურად ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ ყანობის მოსწავლეებსა და პედაგოგებისათვის ორდღიანი შემეცნებითი ტურის ორგანიზატორიც გახდა თბილისში, მოსწავლეებს კი სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. კალტენ-დაგარტში მომიდომით რომ მოგონაწილეობა მიგვიღო ასევე ამ ღონისძიებაში, ამიტომ ბევრი ვიფიქრეთ თუ რა შეიძლება გავაკეთებინა და აღმოვაჩინეთ რომ ერთ-ერთი კანდიდატი დასახელებული იყო სკოლა, სოფელი ყანობის სკოლა, სადაც სწავლობს 8 პატარა ბავშვი და ჩავთვალეთ საჯეროდ რომ გავიგეთ უბრალოდ რომ მათ არ ქონიათ ბიბლიოთეკა. ამიტომ ჩვენი კომპანია დააფინანსებს ამ ბიბლიოთეკას, ჩვენ შევიძენთ წიგნებს და ყველა ინვენტარს საჯარო არის ბიბლიოთეკისთვის და ერთი კვირის განმავლობაში ჩვენთან ჩავალთ და აუშვენებთ დაუწყობთ ამ ბიბლიოთეკას ამ სკოლას. მცხეთაში მდინარე მტკვარზე ახალ საავტომობილო ხიდს კომპანია SCC აშენებს. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გამარჯვებულ კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. ტენდერში, რომლის საწყისი ღირებულებაც 7.600.000 ლარი იყო, 4 კომპანია იღებდა მონაწილეობას. გამარჯვებულმა კი შემწყიდველთ საუკეთესო ფასი 6.5 მილიონი ლარი შესთავაზა, ანუ 1.100.000-ით ნაკლები საწყის ფასთან შედარებით. უწყებაში აღნიშნავენ, რომ ძველი ხიდი, რომლითაც მცხეთასთან დაკავშირება ხდება ვიწროა და თანამედროვე მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს შესახებ ამისეთ ახალი ხიდი უფრო განიერი იქნება. თელავში აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გამყოფი გარემოვაჭრეები ვაჭრობის უფლების ახალ წლამდე გადავადებას ითხოვენ. მათი თქმით, რამდენიმე დღის წინ მერიის იურიდიული სამსახურის ადმინისტრაციული ზედამხედველობის განყოფილებიდან გარევაჭრების აკრძალვის შესახებ მათ წერილობითი გაფრთხილება მიიღეს და განმარტავდნენ, რომ თუ 5 დღის ვადაში გარევაჭრებას არ შეწყვეტენ, ბაზრის მიმდებარე ტერიტორიას მათ ძალით დაატოვებინებენ. კახეთი ნიუსთან თელავის მერიაში აცხადებენ, რომ გარევაჭრებას კანონი კრძალავს, თუმცა არ არის გამორიცხული სადღესასწაულო დღეებში გამონაკლისის სახით გარემოვაჭრეებს საქმიანობის ნებართვა დროებით მისცენ. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით, ქუთაისის მერიაში გამოცხადებული რეორგანიზაციის ფარგლებში მცირდება როგორც შტატები, ასევე სამსახურების რაოდენობა. ცვლილება საბინაო ინფრასტრუქტურის მართვის და განვითარების სამსახურს შეეხება, რომელიც სავარაუდოდ გაუქმდება და ინფრასტრუქტურის სამსახურს დაექვემდებარება. ჯერჯერობით უცნობია დარჩება თუ არა მერიაში სამსახურის უფროსი ჯონი არაბიძე. რაც შეეხება მის მოადგილეს თამარ მინაძეს, ქუთაისი პოსტის ინფორმაციით, ის პოსტს გამოემშვიდობება, სავარაუდოდ გათავისუფლებიან აუდიტის განყოფილების უფროსი ქოჩა ავალიანიც და როგორც მერიაში აღნიშნავენ, ისინი არადასტურებენ ამ ყველაფერს, თუმცა ამბობენ, რომ რეორგანიზაციის დასრულების შემდეგ ყველა დეტალი საზოგადოებას ეცნობება. 25 და 26 დეკემბერს სოლო ტრადიციულ გრანდიოზულ საშობაო დღეს ასწავლოს ამზადებს, სადაც სპეციალურად ამ დღისთვის შესრულდება მუსიკალური პრემიერები, ექსპერიმენტები და ნაწარმოებები, რომლებიც ჯამში დაუვიწყარ საღამოს გვპირდება. ვინც არსდგება სცენაზე მაყურებლის წინაშე და რას უნდა ველოდოთ, მარიამ ადამიანს გაარკვია დეტალები. The Sound of Christmas, ასე დაერქვა გრანდიოზულ საახალწლო კონცერტს, რომელიც საშობაო საჩუქარია სოლოსგან და რომელიც ჯაზის, კლასიკისა და ბევრი ექსპერიმენტის სინთეზით ულამაზესი მუსიკალური საღამო და მოგონება იქნება მაყურებლისთვის. საღამოს მთავარი გმირი ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ცნობილი ქართველი მუსიკოსი ბექა გოჩიაშვილი და რა თქმა უნდა, მაესტრო ნიკოლოზ რაჭველია. თუ რას უნდა ელოდოს მაყურებელი საშობაო საღამოზე, ამას პირადად მაესტრო გვხვდება. ჩვენ გვქონდა წლების განმავლობაში დიდი სურვილი და ოცნება, რომ ერთად გვემუშავა და ეს მხოლოდ ეხლა ხდება შესაძლებელი 2018 წელს და თავისთავად საინტერესოა უკვე ის, რომ ბექა, რომელიც აქამდე მხოლოდ სოლო პიანისტის რანგში ან თავის ანსამბლთან ერთად ან უცხოელ უდიდეს ჯაზის ვარსკვლავებთან ერთად გამოდიოდა, ამჯერად მისთვის ეს არის პირველი შემოქმედებითი გამოცდილება დიდ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად თანამშრომლობის. ამიტომ თავისთავად ეს ერთგვარი ექსპერიმენტი არის ისტორიული
კონცერტის სპეციალური სტუმრები ასევე იქნებიან საფესტივალო გუნდი, ყველასათვის ცნობილი მომღერლები ნატალია ქუთათელაძე, ლევან დეისაძე და მუსიკალური ინდუსტრიის წამყვანი არტისტები მაიკლ მიჩელი, კემერონ გრეივსი და მაქს გერლი, რომლებიც დაუვიწყარ მუსიკალურ ნაწარმოებებს შეასრულებენ საღამოზე. კონცერტის ფარგლებში ასევე სპეციალურად ამ დღისთვის შესრულდება მუსიკალური პრემიერები და მუსიკოსები არც ექსპერიმენტებს შეუშინდებიან. ფილარმონიაში როგორც კი შემოამაყურებელი მოხდება ჯადოსნურ მუსიკალურ საშობაო სამყაროში და გვინდა ექსპერიმენტები ჩავატაროთ. ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ესეთი კონცერტი ჯერ არ გქონია, ჩვენ შემოქმედებით გუნდს გულისხმობ, მაგრამ ესეთი მართლა არასოდეს არ გქონია, რადგან ერთად იქნება ჯაზი, კლასიკა, სამების საპატრიარქო გუნდი, გორის ქალთა გუნდი, რომელიც დღეს სწორედ 24 კონცერტს მართავს ლივერპულში, ქეთი მელუასთან ერთად და ორი სრულიად გენიალური მუსიკოსი. კონცერტი 25-26 დეკემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში არის ჩანიშნული. როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ეს იქნება ხელოვნების ნიმუში, ზღაპარი, რომელიც ზუსტად შობის ღამეს გაცოცხლდება. The Sounds of Christmas, რომელიც მოიტანს ძალიან საახალწლო და საშობაო განწყობას თბილისში და ბევრი საინტერესო სიურპრიზი ელოდება მსმენელს. საკონცერტო ბილეთების შეძენა შესაძლებელია ჭავჭავაძის, აბაშიძისა და ყაზბეგის სოლო ლაუნჯებში. ასევე ხელმისაწვდომია ვებგვერდზე Tickets.G, ასე რომ საშობაო სრულების ასრულება უკვე იწყება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. როგორი ამინდი გველოდება დღეს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონში იწვიმებს და მაღალმთაში მოთოვს კიდეც ზოგან იქნება ძლიერადაც ნალექი, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რაც შეეხება უკვე ტემპერატურებს ქალაქების მიხედვით. სოხუმში წვიმა და 14 გრადუსია მოსალოდნელი. ბათუმში იწვიმებს ისევე როგორც ქობულეთში და 13 და 12 გრადუსი იქნება შესაბამისად. ქუთაისშიც ნალექიანი დღე გველოდება და 14 გრადუსი, ზუგდიდში და ოზურგეთში წვიმა იქნება 12 და 13 გრადუსი შესაბამისად. ონში იწვიმებს და 7 გრადუსია ნავარაუდევი, გორში 10, ცხინვალში 9 და მარნეულში 10 გრადუსი. ყველგან წვიმს. რუსთავშიც 10 გრადუსი იქნება წვიმასთან ერთად, ახალციხესა და ბორჯომშიც წვიმიანი დღე იქნება 9 და 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ბაკურიაში მოთოვს და მხოლოდ 6 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ახალქალაქში ჰაერი 5 გრადუსამდე გათბება, სტეფანწმინდაში 4 გრადუსი იქნება და ამ შემთხვევებში თოვლი იქნება დღის განმავლობაში. თელავში იწვიმებს და 11 გრადუსია მოსალოდნელი. თბილისს რაც შეეხება, დედაქალაქში იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, იწვიმებს, რომ გამოშვებით ღრუბლიანობაც მოიმატებს, მაქსიმუმ 10 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. ანა, მადლობა. მესტიაში ალბათ ყველა ჩამოთვლილ ქალაქთან შედარებით ყველაზე მეტად ცივა. გადასაღები ამბავია და სეზონის გათვალისწინებით ტურისტების ნაკადიც შედარებით არის შემცირებული, თუმცა მაინც ვინც გადაწყვეტ ამ ულამაზეს მხარეს ესტუმროთ ადგილზე 13 წლის გიდი დაგვხვდებათ, რომელიც მე პირადად ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანებმა და პროფესიონალებმა გამაცნეს. ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ საზოგადოებრივი მაუწყებლის პროფესიონალებს გულისხმობ, მათ მიერ მომზადებული ძალიან საინტერესო სატელევიზიო ჩანახატი ვნახეთ. მოკლედ, უშგულში მასთან შესახვედრად ჯერ არც მე ავსულ ვარ, თუმცა მედიით გაცნობილი გიორგი ქოჩქიანი უშგულიდან ჩემნაირად ალბათ ბევრმა იცის 4 ენა იცის ამ ადამიანმა და 9 წლიდან საკუთარი შემოსავალი, მოკლედ გიორგის შესახებ მოყოლილი ამბიდან მხოლოდ პატარა ნაწილია. ცლად სხვა დროს აუცილებლად მოგიყვებით, ვიდრე მის შესახებ რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ მომზადებულ მცირე ვიდეოს გაგიზიარებთ, გეტყვით, რომ დღეს მას როგორც უკვე მთის შვილს აი ესეთი წოდების და სტატუსის მატარებელი იქნება უშგულელი გიდი, წოდება მას გუშინ პრემიერისგან მაღალმთიანი რეგიონების განვითარების 2019-23 წლების სტრატეგიის პრეზენტაციის დროს ერგო. 13 წლის გიდს, რომელიც დედაქალაქში დედასთან ერთად ჩამოვიდა, გუშინ კომპანია Golf-მა სამახსოვრო საჩუქარი გადასცა, ბოლო მოდელის მობილური ტელეფონი.
მადლობა გავს ამისთვისაც, რომ და სხვა შორის იმისთვის, რომ არც მისი მომსახურების ონლაინ დაჯავშნის სურვილებთან კონტაქტი გაუჭირდეს და უცხოენების შესწავლაც გააგრძელოს. მოდი ვნახოთ კიდევ ერთი ისტორია გიორგი კოჩკიანთან დაკავშირებით. ეს თუშეთში ციხესოფელი ძველი ვარ 13 წლის, ვარ გიდი, ვფლობ თხენას და ასევე ვიცი ყველა ტერიტორია კუთხე-კუჭული საქართველოსი რა, უშკულის. Jenny come and do city cards and rap. მე ვისწავლე ინგლისური სკოლიდან, რუსული ნახევრად სკოლიდან, ნახევრად ანუ ტურისტებისგან. ებრაული ვისწავლე ტურისტებისგან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ებრაელი მომდიოდა. თურქული კარგად ვიცი მე, არ ვიქებ თავს, მაგრამ მართლა კარგად ვიცი და ვისწავლე ტელევიზორიდან. მე ტურისტებს პირადად ვუყვები უშკულის ისტორიაზე, იმიტომ რომ ასეთი კაი სოფელია. ყველა ვინც ამოდის, აქ ცხოვრება მინდა, აქ ცხოვრება მინდა, ტერიტორიის ყიდვა მინდა ეგრე. მაგრამ რა ვიცი ახლა უშკულელები ცოტა ხო ვიცი ისეთი ხალხი არიან რომ ბატონს არ დაისვამენო ზოგზე. უშკული პირველ რიგში სოფელი გამოირჩევა კოშკებით, რაოდენობით. მეორე რიგში გამოირჩევა სილამაზით. მესამე რიგში გამოირჩევა, ანუ არის რა კაფეები რა, ეგეთები და ბევრი კაფე აქვს. და მეოთხე რიგში გამოირჩევა სიძლიერით. არ შეუშინდება რა მტერს რომ ანათქვამი, აი ესეთი აშკულის. წარმატებების ეხნია 13 წლის გიორგი კოჩკიანს და ვინც ისინი ჩვენს კონდეს პატრონი მისი ამ სტუდიაში სტუმრობისა, თუმცა იქამდე ჩვენს ავაკითხავთ და თან აუცილებლად ვის მომასპინძლებთ დღეს. მოდით მოკლე ვიდეო ანონსი ვნახოთ და შემდეგ უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. 12 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ ჟან მიშელ ჩარლზი, ამირან შეროზია, ალექსი პეტრიაშვილი, მაია სიდამონიძე, კატია კამერერი, თინა თინსტამბოლიშვილი, ირაკლი ცაგარეიშვილი, სანდრო შამანიდი და გიორგი ვახტანგიშვილი. დილა საქმიანია ტელეპირონზე. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ-კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები. მიდით ინატრეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. როდესაც ვრუნავ, ხვდები რამდენად ძვირფასია ურთიერთობის ყველა დეტალი. ამიტომ ირჩევ მას, ვიც მუდამ სანდო და ერთგული იქნება. ტოიოტა ცენტრი თეგეტა. ჩვენთვის ვრუნვა მნიშვნელოვანია. დეველოპერული კომპანია აქსისი წარმოგიდგენთ აქსის პალასი საირმეზე, ერთ კომპლექსში გაერთიანებული ყველა საჭირო ინფრასტრუქტურა. იდეალურად შერჩეული ადგილმდებარეობა ოჯახის ყველა წევრისთვის. აუზი, სპორტულ-გამაჯანსაღებელი კომპლექსი და კონსიერჟ მომსახურება. წარმოუდგენელი ხედები იპოდრომზე და საირმის გორის სუფთა ჰაერი. ისარგებლეთ 15%-იანი ფასდაკლებით ერთიანი გადახდის შემთხვევაში. ბინები ბარდება სრული რემონტით.
პატრიოტა ცენტრი თეგეტას და გალფის ერთობლივი აქცია. მიიღეთ საჩუქრად გალფის საწვავი და გალფ კლუბის ფასდაკლების ბარათი ყველა დიზელის ძრავის მქონე ავტომობილის შეძენისას. G4 Euro დიზელი. საუკეთესო საწვავი თქვენი ავტომობილისთვის. ბელგიური შოკოლადი როზალის სამბარი. შეუკვეთე როზალის საახალწლო კორპორატიული საჩუქარი. 274 87 69. ჰარმონია, სილამაზე, ხარისხი და მისაღები ფასები, მასიური ხის რუმინული ავეჯი, გერმანული როიალები, რუმინული კლასიკა გელით ყოველდღე, აწყურის ქუჩა 31. საქართველოში ყოველწლიურად დაახლოებით 900,000 ტონა საყოფაცხოვრებო ნარჩენი წარმოიქმნება. ნარჩენები შეიცავს 1000-მდე არასახიფათო და სახიფათო ნივთიერებას, რაც საფრთხეს უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას და გარემოს. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ევროპაში დანერგილი ნარჩენების მართვის წარმატებული მოდელია. ეს მექანიზმი გულისხმობს პროდუქციის მწარმოებლის, იმპორტიორის მიერ პასუხისმგებლობის აღებას ამ პროდუქციისგან წარმოქმნილი სპეციფიკური ნარჩენების შეგროვებასა და დამუშავებაზე. ვალდებულება ძალაში შედის 2019 წლის 1 დეკემბრიდან და ეხება ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს, ხმარებიდან ამოღებულ სატრანსპორტო საშუალებებს. პასუხისმგებლიანი ბიზნესი ჯანსაღი გარემოსთვის. ბავშვის ჯანსაღი კვება ყველა მშობლისთვის მნიშვნელოვანია. ჩემი შვილებისთვის რთული იყო სასარგებლოსა და სასურველ შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღი რძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული კვების საიდუმლო. შენ ცხოვრობ ქვეყანაში, სადაც ავტომობილების რიცხვმა ბოლო 5 წლის განმავლობაში 1,200,000 მიაღწია. აქედან ავტომობილების 91% 10 წელზე მეტი ასაკისაა და საჭიროებს გამართვას. ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების 71% სწორედ ავტომანქანების გამონაბოლქვზე მოდის. შედეგად იზრდება დაავადებების შემთხვევები. შენ შეგიძლია შეცვალო ეს სტატისტიკა. ამ პრობლემის საჭესთან შენც ხარ. შეამოწმე საკუთარი ავტომობილი. გამართე ან გამორთე. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. დეკემბერს მე-19 ბიზნეს რეიტინგის საზეიმო ცერემონიალზე მედია ჰოლდინგი, ჯორჯიან ტაიმსი და გორბი წლის საუკეთესო კომპანიებს და ბიზნესმენებს დააჯილდოებენ. საუკეთესოთა შორის საუკეთესოს კი თავად ბიზნესმენები აირჩევენ. წლის საუკეთესო ინვესტორს კომპეტენტური ჟიური გამოავლენს. პლატინის სპონსორია პეტროგას ენერჯი ჯგუფი. ოქროს სპონსორია ზარაფხანა. გენერალური სპონსორია სოკარი. სპონსორი ქედი სტუდიო. ვაკეთოთ ის, რაც ვიცით და ვიცხოვროთ მდიდარ სახელმწიფოში. არსიკოლას გრანდიოზული საახალწლო გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზი ყურსასმენი. ააწყვე სიტყვა და მოიგე პრიზები: ტელევიზორი, ჰოვერი, ველოსიპედი, iPhone 10 და სუპერ პრიზი. ბინა თბილისში. არსიკოლა. იგრძენი ახალი წლის არსი. Silk Plus-ი Silknet-ისგან მთელი ოჯახისთვის. შეარჩიე შენზე მორგებული პაკეტი და დაზოგე ყოველთვიური გადასახადი. 50 მეგაბიტი წამში ინტერნეტი, Silk TV-ს ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ი და 5 გიგაბაიტი ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silknet-ი ყველაფერი კავშირშია. იზაბელი მტრებად ქცეული ოჯახის წევრები წარმატებისთვის მებრძოლი ულამაზესი მეტოქეები დაუნდობელი გარჩევები და ინტრიგები სილამაზის იმპერიაში და ვნებიანი სიყვარულის აზიური თავისებურებები
პირველად საქართველოში და ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში. ფილიპინური ტელესერიალი. ნახევარდები. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. დღის 12 საათზე. არ გამოხჩეს TV პირველზე. არავის სასარგებლოდ, არავის საწინააღმდეგოდ ვაშუქებთ ყველაფერს TV პირველზე. გრძნობა, რომელიც ათრობს. ძალა, რომლის წინაშეც ყველა უძლურია. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. დღის 3 საათზე. ხელახლა ნაპოვნი ცხოვრების აზრი და შეხვედრა, რომელმაც ყველაფერი შეცვალა. ლათინოამერიკული ბნებები კალიფორნიაში. წინააღმდეგობებით ახსავს ეს სიყვარულის ამაღელვებელი ისტორია. Gabriel Soto, Irina Baeva, Hitat Seul Meksikul telenovelashi, Ღვინის ბალადა, TV პირველის ახალ სატელევიზიო სეზონში. დღეში ინაუგურაცია. ბოლო არჩეული პრეზიდენტის პირველი ოფიციალური დღე. შეფასდება ყველაფერი, გზავნილები, ქცევა, სტუმრების წრე. შეძლებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი იყოს აქტუალური, იყოს პრინციპული, იყოს მკაფიოდ დასავლელი, იყოს კატეგორიული, როცა ქვეყანაში ქსენოფობია წახალისებულია, დაუსჯელია. ახალი პრეზიდენტის გამოწვევები და ოპოზიცია, რომლის სამიზნეც ინაუგურაციის დღეა, ოღონდ სტრატეგია ჯერ ბუნდოვანი. ოპოზიციის აქციებზე გაჟღერება ისეთი, ზოგიერთი ისეთი გზავნილის, როგორიც არის, რომ გრიგოლ ვაშაძიანი საქართველოს პრეზიდენტი აზიანებს ჩვენს ინტერესებს. უხვა რომ მან არასწორად გაიგო რაღაც პროცესი, არ ვიცი რატო, კარგია რომ ყველა გამოსვლის სიტყვას მოусმინოთ ხოლმე კარგად და ისე გავაკეთებთ კომენტარი. ვინ როგორ მიდის 2020 წლის არჩევნებისკენ. წავა თუ არა ქართული ოცნება ცვლილებების გზით, პარტიაში, მთავრობაში და შეიცვლება ადამიანების შეცვლით, მაშინ, როდესაც გადაწყვეტილებების მიმღები იყო და რჩება იგივე. საკადრო ცვლილებებზე საუბარს არ აქვს საფუძველი. სისულელეზე მოგამაკეთებინებ კომენტარი. ბევრმა ადამიანმა ჩათვალა, რომ ამ ქვეყანაში რაღაცები არის შესაძლებელი. ჩვენ უნდა გაუჩინოთ ამ ადამიანებს იმის განცდა, რომ ჩვენ ვაპირებთ ამის გაკეთებას. პოლიტმეტში დღეს ყველაფერი პოსტსაარჩევნო პერიოდის შესახებ, მათ შორის პარტნიორები, რომლებიც წერენ და წერენ მძიმე დასკვნებს. ნახოთ, რა სიტყვის ნატოს გენდივნის სპეციალური წარმომადგენელი ჯეიმს აპატურაი პოლიტმეტრის შეკითხვებს ის დღეს ექსკლუზიურად უპასუხებს. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. საქმიანიდილის წარმოდგენია უმაღლესი ხარისხის ავტოსერვის ცენტრი ოტომოტორსი. ყველაფერი ერთ სივრცეში. შენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის გენერალური სპონსორია ტერასა ჯგუფი. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით.
გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. მიდით ინეატრეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. საუზმეზე, რომელსაც სავარაუდოდ ახლა ჩვენი მაყურებლების ნაწილი შეექცევა, მნიშვნელოვანი გასტრონომიული რიტუალია. ძველ ქართულ გამონათქვამს რომ თავი დავანებოთ, უბრალოდ და მარტივად, დღის კარგად დაწყება საუზმითაც და საუზმის გარშეც მნიშვნელოვანი სტარტია. როგორი უნდა იყოს საუზმე, მედიკოსებს თუ კითხავთ, შესაბამისად პროფესიულ კრიტერიუმებზე დაფუძნებულ რჩევას მოისმენთ. თქვენს გვერდით მყოფს თუ ჩაეკითხებით, პასუხი ალბათ ყველა შემთხვევაში განსხვავებული იქნება, მაგრამ ბევრი დამეთანხმება, რომ ფრანგული საუზმე გემრიელი საუზმის ხსენებისას ყველაზე მეც გაახსენდება. კრუასანის სურნელი და გემრიელი კაპუჩინო რომანტიულ არომატულ დღის დასაწყისთან ერთად ჩვენი შემდეგი სტუმრისათვის ბიზნესის სტარტი აღმოჩნდა. პარიზული გემო თბილისში და ქართული ბიზნესით. საუზმეთ სადილიც და ვახშამიც, თუ კი ამის სურვილი გექნებათ, ანტრეს რესტორნების სტუმრებისათვის ყოველთვის მზად არის. ვიდრე გემრიელ ყავას სამსახურში წასვლამ და წაიყოლებ, ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. საქართველოში ფრანგული საცხობის გახსნის იდეას ერთი ფრაზა ერთვოდა ჯანმრთელი საკვები ჯანმრთელი ცხოვრებისთვის და ეს იყო 2008 წელს, როცა ჟან მიშელ შარლიმ ქართველ პარტნიორთან ერთად ანტრე დააფუძნა. I arrived in Georgia about 11 years ago. საქართველოში დაახლოებით 11 წლის წინ ჩამოვედი და უნდა გითხრათ, რომ შემიყვარდა ეს ქვეყანა. ეს კი ხალხმა და კულტურამ განაპირობა. აგრეთვე მიმზიდველი იყო ისიც, რომ ქვეყანაში არ იყო კორუფცია და მე ვიგრძენი, რომ ეს იყო ძალიან უსაფრთხო ქვეყანა ბიზნესის განვითარებისთვის. გარკვეული პერიოდის შემდეგ მე მოვძებნე ქართული ბიზნეს პარტნიორი, რომელიც ფრანგული კულტურით, კერძოდ კი ფრანგული კონდიტერით და პურფუნთუშეულით იყო დაინტერესებული. მან შემომთავაზა ერთად დაგვეწყო ბიზნეს საქმიანობა და ფრანგული საცხობით. იქაური სული შემოგვეტანა საქართველოში. ანტრეში ყველაფერი გემოვნებით არის შესრულებული მათ სჯერად, რომ სწრაფი ჯანსაღი და გემრიელი საკვები ანტრეს მოყვარულების ყოველდღიური ცხოვრების ბუნებრივი ნაწილია. ამიტომაც ყველა ეს პურფუნთუშეული სალათები და ტკბილეული, რასაც ანტრეში მომხმარებლები მიირთმევენ, ან ოფისსა და სახლში ხელს გააყოლებენ, არის ცოცხალი ინგრედიენტების ტრადიციული რეცეპტურისა და გულითადი მზარეულების შემოქმედების უნიკალური ნაზავი. დღიდან დაარსების ერთი მიმართულებით მივდივართ ჯანმრთელი პროდუქტი, რადგან ვიცით, რომ ჯანმრთელი საკვები გარანტიაა საუკეთესო დღის, საუკეთესო და ჯანსაღი ცხოვრების. ჩვენ ამისთვის ვარსებობთ, რომ ადამიანებს საუკეთესო გარემო შეუქმნათ. უმაღლესი ხარისხის პროდუქტი მივაწოდოთ და ამით იყვნენ ბედნიერები. გვინდა რომ ყველა დღე მშვენიერი საუზმით იწყებოდეს. ჩვენთან გაკეთებული ყავა ნებისმიერ გონებას აფხიზლებს, ნებისმიერ სიზარმაცეს ძლევს და რაც მთავარია, ჩვენს კაფეებში ყოველთვის გემრიელი სურნელი რომ ტრიალებდეს, პურს ყოველ 3 საათში ვაცხობთ ხელნაკეთი. უსაფუარო ცომით და დახვეწილი ევროპული რეცეპტებით. ასეთია ანტრე, ჯანსაღი და გემოვნებით შესრულებული. ანტრეს შეფმცხოველისა და მთავარი კონდიტერის დინამიური დუეტი კაფის სამზარეულოს მთავარი მამოძრავებელი ძალა. ორივე შეფი ზედმიწევნით ფლობს კულინარიის საიდუმლო ენას და ქართულ თავისებურებებსაც სიამოვნებით ითვისებს. ამიტომაც, როცა იკითხავთ, რას აპირებ ლანჩზე, პასუხი მარტივად მოიძებნება. სწორ დროს შეგიძლია სწორ ადგილას მოხვდეთ და თავად აირჩიოთ დილის, შუადღის თუ საღამოს იდეალური კომბინაცია. ყველა მშვენიერი დღე, მშვენიერი საუზმით იწყება, აღმოჩნდა სწორ დროს, სწორ ადგილას და თავად აარჩია შენი დილის იდეალური კომბინაცია, ასეთი ანტრეს გზავნილი სტუმრებისთვის. მე დავამატებდი, რომ ყველა მშვენიერი დღე, მშვენიერი საუზმით და საქმიანდილასთან ერთად იწყება და სწორედ ესეთი სრულიად იდეალური დილაა დღეს ჩვენთვის, გამომდინარე ჩვენი სტუმრიდან. სხვა შორის კომპანია ანტრე TBC ბანკის ბიზნეს დაჯილდოებაშიც მონაწილეობს და მათთან დღე პირველიდან პარტნიორობს და ამას ძალიან აფასებენ, როგორც TBC ბანკი, ასევე კომპანია ანტრე, თუმცა ჩემთვის დღეს პატივია ის არასდროს არ ყოფილა ამ სტუდიაში. წარმოგიდგენთ ჟან მიშელ ჩარლსი, ნინო ლონგურაშვილის სტუდიის სიუჟეტის გმირი. იგი ანტრესთან დამფუძნებელია და დღეს უკვე დილიდან შემოგვიერთდა ჩვენ სტუდიაში. Good morning and great to have you here. Thank you. Good morning. We already have a story regarding yourself. ჩვენ უკვე ქონდა დავუშვით ეთერში ვიდეო კლიპი. It's been already თქვენი ბიზნესის შესახებ. Jean-Michel, that your relations with the bank from the day first. უკვე აღინიშნა, რომ თქვენი სტრატეგიული ურთიერთობა TBC ბანკთან არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ასევე ვიცი, რომ არაერთი სტრატეგიული პარტნიორი გაიჩინეთ საქართველოში უკანასკნელი 11 წლის განმავლობაში.
the main advantage why you decided to come to Georgia? რატომ გადაწყვიტეთ საქართველოში ჩამოსვლა? In fact, Georgia came here occasionally. It was not planned. თავიდან საქართველოში ჩამოვედი დაუგეგმავად, მაგრამ შემიყვარდა ეს ქვეყანა. მაშინათვე, როდესაც ჩამოვედი და რამდენიმე თვის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ძალიან კარგი იდეა იქნებოდა თუ კი დავრჩებოდი და განავითარებდი ბიზნესს. ეს არის უსაფრთხო ქვეყანა. Without any corruption. Korupcijas gāreše. East European country. And I like very much here. და ძალიან მომეწონა გარემო, ხალხი, mentality a little bit. People are very friendly. ხმელთაშუა ზღვისპირეთის მენტალობა ახასიათებს ცოტათი ადამიანებს საქართველოში, მაგრამ ძალიან კარგი ადგილია ბიზნესის წამოსაწყებად. ბიზნესი ძალიან მალე გაფართოვდა, დიახ, გაფართოვდა. გაცილებით უფრო სწრაფად, ვიდრე ჩვენ მოველოდით. And he proposed that ჩემმა პირველმა სტრატეგიულმა პარტნიორმა ევგენიმ შემომთავაზა რომ გაგვეხსნა პირველი ფრანგული საცხობის ქსელი საქართველოში, ოღონდ ისე რომ ხარისხი შეგვენარჩუნებინა. ევგენის ძალიან მოსწონდა პარიზის საცხობები, ამიტომ 2008 წელს დავიწყეთ აბაშიძეზე გავხსენით პირველი საცხობი და შემდგომ უკვე დავიწყეთ ქსელის განვითარება. Place where you have quality food. Antres მთავარი დევიზი არის ხარისხი, საკვები, რომლითაც შეიგრძნობთ ხარისხს. რა თქმა უნდა, ის ასევე მომხმარებელს თავაზობს კარგ ატმოსფეროს და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს იქნებოდა ერთგვარი ბრენდი საქართველოში, მაგრამ ჩვენი ამბიციები უფრო შორსაც წავიდა, ჩვენ გვსურდა, რომ საერთაშორისო ბრენდი შეგვექმნა, რომელიც წარმოიქმნებოდა საქართველოდან. მაგრამ ამავდროულად ამ წლების განმავლობაში, სანამ თქვენ აფართოვებდით თქვენს ქსელს საქართველოში, ასევე გადაწყვიტეთ. That's why I tell you that it's a vocation. კიდევ უფრო გაგეფართოვებინათ ქართული ბრენდი, ანტრე და გექციათ ის საერთაშორისო ბრენდად. დიახ, პირველი ქვეყანა, სადაც გსურდა ფილიალის დაარსება, იყო აზერბაიჯანის დედაქალაქი ბაქო. როგორი გამოხმაურება გამოიწვია თქვენი ფილიალის გახსნამ აზერბაიჯანში? იქ ცოტათ უფრო რთული პროცესები განვითარდა, თუმცა ასევე ძალიან წარმატებული აღმოჩნდა ეს რაბიჯი. ჩვენ უკვე გავხსენით 4 საცხობი. One, two more shops. So business is going well. ამიტომ ბიზნესი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან კარგად მიდის და ყოფილი ვართ ამ ინვესტირებით აზერბაიჯანში. Tell me the plan of to expand the brand coverage in the region. როგორია თქვენი გეგმა, რომ განავითაროთ ბრენდი რეგიონის მასშტაბით? ხო, რა ქვეყნებში გეგმავთ თქვენი საქმიანობის გავრცელებას? From next year, შემდეგი წლიდან will open in another country. ჩვენ გეგმავთ, რომ გავხსნათ ფილიალი კიდევ ერთ დასავლეთ ევროპის ქვეყანაში. Georgia of the Georgian brand. Yes. და ეს იქნება ქართული ბრენდი, რომლის ექსპორტირებაც მოხდება დასავლეთ ევროპის ერთ-ერთ ცენტრალურ ქვეყანაში. Which country you mean? I'm not sure that I will not say you will know very soon. Yes. ძალიან მალე იგეგმება ეს ახალი გაფართოება ბიზნესი. So and can you tell us საქართველოსთან დაკავშირებით რა გეგმები გაქვთ? თუ შეგიძლიათ უფრო დეტალურად რომ გითხრათ. ჩვენ ვიცით, რომ მხოლოდ და მხოლოდ თბილისში არ ვრცელდება თქვენი საცხოვრების ქსელი და regionებშიც already in the აპირებთ. Of course we plan to develop გახსნას დიახ, რა თქმა უნდა ჩვენ ვგეგმავთ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით განავითაროთ ქსელი, ბათუმი და სხვა ბევრი ქალაქიც, მაგრამ ტექნიკურად ეს გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული. In all our shops we are selling ყველა ჩვენს მაღაზიაში ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ხარისხიან საკვებს, რომელსაც მთელი დღის განმავლობაში მუდმივად
ვაცხობთ, რაც გულისხმობს იმას, რომ ამ საკვების ტრანსპორტირება ფაქტობრივად შეუძლებელია. ყველაფერი უნდა იყოს ახლად დამზადებული, ანუ ადგილზე უნდა ხდებოდეს ამის დამზადება, ჩვენ უნდა დავიწყოთ ჩვენ უნდა შევქმნათ წარმოების ახალი ცენტრები ყველგან, სადაც დავაპირებთ ქსელის შექმნას. და შემდეგი წლიდან ჩვენ გეგმავთ საქართველოს რეგიონებში ახალი მაღაზიების დამატებას. ძალიან კარგი. დამატებითი ბიზნესის შექმნას თუ გეგმავთ საქართველოში, მას შემდეგ რაც ასე შეგიყვარდათ ეს ქვეყანა. ნებისმიერი სხვა გეგმა თუ გაქვთ საქართველოსთან დაკავშირებით, მე დარწმუნებული ვარ, რომ 11 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი კონტაქტი შეიძინეთ. He has a lot of ideas, you know. Დიახ, ძალიან ბევრი იდეა აქვს ჩემს ერთ-ერთ პარტნიორს ევგენის, რომელმაც განავითარა საკუთარი იდეები და მე სწორედ მის ინტუიციას ვენდობი ამ შემთხვევაში, რადგან ის იცნობს გარემოს, ხალხს, ქვეყანას და ჯერჯერობით ყველა ინიციატივა, რომელიც მას ჰქონდა, იყო წარმატებული. ვუსურვებ წარმატებას სამწუხაროდ მე ვერ მოვახერხე მასთან ინტერვიუს ჩაწერა. How can I will just again I will push myself and my colleagues to მე კვლავ შევეცდები მას ვთხოვო გვესაუბრო საკუთარ გეგმებზე ამ სტუდიაში. თქვენ კი დიდი მადლობა იმისთვის რომ გვეწვიეთ. ჟან მიშელ ჩარლსი არის ანტრეს ქსელის დამაარსებელი. ანტრესთან დაკავშირებით თქვენ ნახავთ სულ მალე BMG-ს ვებგვერდზე. მინდა მადლობა უთხრა გოგა ასკურავას კომპანიას თარგმნის უზრუნველყოფისთვის, თუ მას გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით ევგენი ფიჩხარიას მოკითხვა ჩვენგან და აგერ ჟან მიშელისგან უთვლი მოკითხვას და წარმატებები მას ბიზნესში. მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. საქმიანი დილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, მიდით ინატრეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. გულწრფელი გრძნობები გვაერთიანებს ყველგან სადაც არ უნდა ვიყოთ. ბედნიერება ყოველთვის უფრო ახლოს არის ვიდრე გვგონია. შეიქმენი დადებითი განწყობა. დააგემოვნე Big Tasty, Big Mac, McChicken, Royal Cheeseburger და ორმაგი cheeseburger ბეკონით. დაამატე ბეკონი შენს საყვარელ სენდვიჩებს. საქართველოს ბანკში სახელფასო გათამაშება. გერიცხებათ ხელფასი ჩვენთან. მაშინ ავტომატურად გაქვთ შანსი ყოველთვე მოიგოთ 5,000, 10,000, 20,000, 50,000 და სუპერპრიზი 100,000 ლარი. ჯერ კიდევ არ გადმოგიტანიათ ხელფასი საქართველოს ბანკში. იჩქარეთ ჩვენთან ხელფასი მომგებიანია. ყოველთვე დაელოდეთ ხელფას და ზარს საქართველოს ბანკისგან. მთელი საქართველოს ბანკი. ოჯახი არის სიყვარული. სიყვარულს სითბო აძლიერებს. ამდენ თქვენი სახლის სითბო იტალიურ ბრენდ არისტონს. ახალი თაობის ენერგოეფექტური ცენტრალური გათბობის ქვაბები ინტერიერზე მორგებული დიზაინით შემოიტანს სიმხუდროვეს თქვენ სახლში. სითბო თქვენი სახლის განუყოფელი ნაწილია. კომფორტისთვის კი არსებობს არისტონი. საგა არისტონის ექსკლუზიური წარმომადგენელი. ტვინი არის გასაოცარი ორგანო, რომელიც მართავს მთელ ჩვენს სხეულს. მართე უფრო მეტი. სწავლა, სამსახური, გართობა, სპორტი, შენი ცხოვრება. ისარგებლეთ Denk Brain Activit. იკითხეთ GPS-ისა და ფარმადეპოს ქსელში. Denk Pharma, ხარისხი თქვენი ჯანმრთელობისთვის. დამზადებულია გერმანიაში. შეიძინეთ ეკეტაში აკუმულატორი 94 ლარიდან და დაიბრუნე 30%-მდე თანხა. დაგვირეკე 2 26 44 44. კომპანია პროაგრონეტი გთავაზობთ უნიკალური ჩანდლერის ჯიშის კაკლის ნერგებს, მხოლოდ 8 ლარიდან, ასევე წყლის სარწყავ მილებს, ფილტრებს და სხვადასხვა სახის დანადგარს.
გააკეთეს სწორი არჩევანი ჩვენთან ერთად. მისამართი: ორთაჭალა, გორგასლის 77. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 2 21 00 21. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, მიდით ინატრეთ, რაც გულსწადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში და მოიგეთ 5x1000, 25000, 50000 და ერთგულების 1000 ლარიანი ჯილდო 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. რესტორანი ვებხი და მოყმე გილოცავთ დამდეგ 2019 წელს და გეპატიჟებათ დაუვიწყარ შოუ პროგრამაზე. სპეციალურად თქვენთვის ანსამბლი შვიდკაცა, საღამოს წამყვანი, მსახიობი პაატა გულიაშვილი, მონაწილეობენ გოჩა ჭაბუკაიძე, თამუნა გიორგაძე, ლიკა გაჩეჩილაძე, შოტიკო ჩიტიანი, დიჯეი ჰარი რულსი, ნაციონალური და სამეჯლისო ცეკვების ცეცხლოვანი მიქსი. გელოდებით, ერთად შევხვდეთ ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.ი. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. თეგეტაში საბურავების კვირეული დაიწყო. გრანდიოზული 40%-იანი кэшბექის აქცია მხოლოდ ზამთრის საბურავებზე. შეიძინეთ ნებისმიერი ზომის ზამთრის საბურავი ნებისმიერი ავტომობილისთვის და დაიბრუნეთ გადახდილი თანხის ზუსტად 40%. ნატო საქართველოში არაერთ პროექტს აფინანსებს. მთავარი მიმართულებებია: პროფესიული განვითარება და წვრთნა გადამზადება. პროფესიული განვითარების პროგრამის ფარგლებში გადამზადდა 6000 საჯარო მოხელე. შინაგან საქმეთა სამინისტროს 500-მდე თანამშრომელი გადამზადდა ძირითადად საზღვაო უსაფრთხოებასა და სტრატეგიულ კომუნიკაციებში. აგვისტოს ომის შემდეგ დარჩენილი საბრძოლო მასალის ნარჩენებისგან გაიწმინდა 13 ჰექტარი მიწა. შენი უსაფრთხოებისთვის. ბელგიური შოკოლადი როზალის სამბარი. შეუკვეთე როზალის საახალწლო კორპორატიული საჩუქარი. 274 87 69. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. საქმიანიდილის წარმომადგენია უმაღლესი ხარისხის ავტოსერვის ცენტრი ოტომოტორსი. ყველაფერი ერთ სივრცეში, შენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის გენერალური სპონსორია ტერასეთ გუქი. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ-კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო, შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. მიდით ინატრეთ, რაც გულსწადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. ინტერნეტში რამდენიმე fake გვერდი გამოჩნდა, მსგავსად ერთადერთი ვალიდური ვალი ჯისი ფინანსთა სამინისტროს საგანგებო განცხადებას ავრცელებს. 10 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კი ქართულ ფონდთან დამოუკიდებელ მემორანდუმის გაფორმებასაც გეგმავს. ქართულ ფონდი კი არის ვალის ჩამოწერით დაკავებული, სამაგიეროდ კი მთავრობა და მისი პრესამსახური ამაყად ავრცელებს ინფორმაციას, რომ 11 თებერვლის 15 საათის მდგომარეობით ვებგვერდზე ვალიჯი ამ დროისთვის ატვირთულია ინფორმაცია 407,000-ზე მეტი მსესხებლის 679,000-ზე მეტი სასესხო ჩანაწერის შესახებ, რომელთა სასესხო დავალიანების მთლიანი მოცულობა 3 მილიარდ ლარზე მეტ შეადგენს. რაღაცა მათემატიკასთან ვერავარ ჩვენ მოგდაგებთ. ინტერნეტში ვალიჯის სრულ გვერდები გაჩნდა, ფინანსთა სამინისტრო ამაზე განცხადებას ავრცელებს. სესხებელთა საყურადღებოდ პრობლემური სესხების შესახებ ინფორმაცია ატვირთულია მხოლოდ ამ პროექტისთვის შექმნილ ვებგვერდზე ვალიჯი. ამ დროისთვის სოციალურ ქსელსა და ინტერნეტში შექმნილია რამდენიმე გვერდი, სადაც განთავსებული იყო სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტის, აბა თუ მიხვდებით რა, სარეკლამო ინფორმაციები.
ამიტომ თხოვნა არის ფინანსთა სამინისტროსგან, რომ პრობლემური სესხების მფლობელებმა ყურადღება მიაქციონ, რომ სესხის შესახებ ინფორმაცია ატვირთულია მხოლოდ და მხოლოდ პრობლემური სესხების განულებისთვის შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზე Valley G. აი ესეთი რამ არის ნათქვამი განცხადებაში. ისე ამხანაგებო რამდენიც გინდათ იმდენ ვებგვერდზე შედით, რაც გინდათ ის გააკეთეთ, ოღონდ ისიც კარგად დაიმახსოვრეთ სხვა ვალის თუ აღებისას თუ რაღაცა, რომ ეს თოვლის ბაბუა ყოველ წელს ნამდვილად არ მოვა და არც აპირებს შესაბამისად დარწმუნებული ვარ ამის გაკეთებას. პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, კიდევ ერთხელ ვიდრე საბოლოო სტატისტიკა არ დადგება, BMG-ის საბოლოო პოზიცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით არ გამოუხატავს. ჩვენ დღეის მდგომარეობით, რაც ვიცით, არის მხოლოდ 6 საფინანსო ინსტიტუტის წარმოადგენელი, რომელსაც სრულად აქვს ატვირთული თავისი მონაცემები. მოკლედ, სადაც გინდათ იქ შედით, არ დაინდოთ არავინ, ჩემი ჩათვლით და ყველა ვებზე, სადაც კი ხართ, მაქსიმალურად მოითხოვეთ ამ ვალის ჩამოწერა, ვიდრე შეგიძლიათ და ისიც კიდევ ერთხელ არ დაგავიწყდეთ და სახშიც გაიმეორეთ, რომ თოვლის ბაბუა ყოველდღე ვალების ჩამოსაწერად არ დადის. და ისიც კარგად დაიმახსოვრეთ, რომ ეს ამბავი 15 დეკემბრიდან დაიწყება, ანუ ზეგ არა, მაზეგ, დიახ, მაზეგ და დასრულდება ქართულ ფონდთან შეთანხმებული საფინანსო ინსტიტუტების მიერ. ვინ შეთანხმდება, როგორ შეთანხმდება, ამას ყველაფერს გაგაგებია. კარგი, ყველაფერი დანარჩენისთვის უკვე სრულად ყოფნაშია ანა ლაპიაშვილი, ის მოგვახსენებს შემდეგ ბლოგს ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბების. ვალების განულებასთან დაკავშირებული თემა ჯერჯერობით არ კარგავს აქტუალობას, ბევრ კომენტარსაც ვისმენთ და ინფორმაციასაც ვანახლებთ. გასანულებელი სესხები TBC ბანკში დაახლოებით მთლიანი სასესხო პორტფელის 1%-ია. ამასთან დაკავშირებით გუშინ განმარტება თავად TBC ბანკის გენერალური დირექტორისგან ვახტანგ მუცხრკიძისგან მოვისმინეთ. ის ამბობს, რომ საერთო ჯამში ბანკს დაახლოებით 120 მილიონი ლარი აქვს მოქალაქეებისათვის ჩამოსაწერი. დაახლოებით 120 მილიონ ლარზე არის TBC ბანკში საუბარი, როგორც მოგეხსენება, ჩვენი პორტფელი არის 9 მილიარდ ლარზე მეტი, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენთვის ეს არ არის ძირითადი ბიზნესი, ეს არის დაახლოებით 1% ჩვენი მთლიანი აქტიურობის და ეს არის წლების განმავლობაში დაგროვილი ძველი სესხები, აქედან გამომდინარე ეს არ არის მატერიალი, მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ძირითადად ჩემი აზრით ეს არის ის წლების განმავლობაში დაგროვებული პრობლემა და კარგია ის, რომ შემოვიდა თქვა ამ შემთხვევაში ძირითადად ეს პრობლემა დაგროვილი იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში. 10 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ქართულ ფონდთან მემორანდუმის გაფორმებას გეგმავს ამ დროისთვის ვალების განულების ვებგვერდზე არც ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის მომხმარებლების შესახებ ინფორმაცია ჯერ ატვირთული არ არის. მისვების ასოციაციის ხელმძღვანელი ბესო შენგელია BMG-სთან ამბობს, რომ 15-მა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ ეროვნულ ბანკს სოციალურად დაუცველი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ ვალების უსასყიდლოდ ჩამოწერასთან დაკავშირებით გუშინ გაუგზავნა განაცხადი. მათგან 10 ორგანიზაცია ქართულთან მემორანდუმის გაფორმებას გეგმავს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი ეგრეთ წოდებული სესხების განულების სამთავრობო პროგრამაში ჩაერთვებიან. 1%-ზე ნაკლებია იმ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების პრობლემური სესხები, რომლებმაც უარი თქვეს ჯამში პროექტში მონაწილეობაზე, ეს ლაშა ხუციშვილმა განაცხადა. ის ამბობს, რომ ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის საუბარია დაახლოებით ჯამში 10 მიკროსაფინანსო ორგანიზაციაზე. ამ კომპანიებისათვის შეთავაზებული იყო იგივე პირობები, რა პირობებიც სხვა დანარჩენ საბანკო და არასაბანკო საფინანსო დაწესებულებებისთვის იქნა სახელმწიფოს მხრიდან შეთავაზებული. მიუხედავად მათ 10 სადაზღვევო კომპანია საბანკო სექტორის ექსპანსიის შესაჩერებლად მთავრობას მიმართავს მათი თქმით დამოუკიდებელ სადაზღვევო კომპანიებს ეზღუდებათ ბაზარზე წვდომა და ბანკების ხელში არსებული რესურსების უკონტროლოდ გამოყენების პირობებში თავისუფალი მოთამაშეებისათვის ადგილი აღარ რჩება. სექტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ბანკების კონტროლის ქვეშ არსებული სადაზღვევო კომპანიები ჯამურად სექტორის მოგების 90-90% ითვისებენ, რასაც აღწევენ საკუთარი მომხმარებლის თავისუფალი არჩევანი შეზღუდვით და მათი იზოლებით ცესხის აღებისა შეიძინონ მხოლოდ მათთან აფილირებული სადაზღვევო კომპანიების პოლისები. გამოსავალი არის ქმედით ნაბიჯებში საკანონმდებლო დონეზე. რაზედაც ჩვენ რამდენადაც ვიცით, არის მზაობა და ეს საკანონმდებლო ცვლილებები რაც შეიძლება მალე უნდა განხორციელდეს. კერძოდ ეს არის რომ შეზღუდვა საბანკო სფეროსთვის სადაზღვევო
ინდუსტრიაში წილების ფლობის. არ ვიცით ახლა ეს როგორი ფორმით იქნება, მაგრამ უნდა გამოვიყენოთ დღესაც თქო საუკეთესო პრაქტიკა რაც არის. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს სადაზღვევო ინდუსტრია ვალდებულია კანონით, რომ სამ ბანკში ჰქონდეს გადანაწილებული ანაბრები, რეზერვები და ასე შემდეგ. მინიმუმ ამ პარიტეტის დაცვას ვითხოვთ საბანკო სექტორისგან, რომ ჩვენი ინფორმაცია, რომელსაც ვანთავსებთ ბანკებში და განსაკუთრებული ნდობა საბანკო და სადაზღვევო ინდუსტრიის შორის კომუნიკაციის არ იქნეს გამოყენებული ჩვენივე წინააღმდეგ. მიზანი არის ის, რომ დაზღვევა უნდა ოპერირებდეს კონკურენციის პირობებში და კონკურენციის პირობით გათვალისწინებით უნდა ბაზარზე ვითარდებოდეს სადაზღვევო პროდუქტები, მომსახურების ხარისხი და ასე შემდეგ. იმ პირობებში, როდესაც ჯანსაღი კონკურენცია არ არსებობს, დაზღვევაში მომუშავე ბიზნეს სუბიექტებს გვიწევს გარკვეულწილად ფასებთან სხვანაირი შემხებლობა, გარკვეულწილად ხარისხთან მიმართებით ნაკლებ აქცენტებს ვაკეთებთ, რაც ბუნებრივია აზარალებს მომხმარებელს, ქვეყნის ეკონომიკას იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნესი როგორც წესი არ ვითარდება. ამ განცხადებებს TBC ბანკი გამოეხმაურა საბანკო ჯგუფების სადაზღვევო ბაზარზე ოპერირების კონკურენციის კანონით შეზღუდვა. ბანკის გენერალურ დირექტორს შეცდომად მიაჩნია. ვახტანგ ბუცხრიგიძე მედიასთან TBC დაზღვევის 2 წლიანი საქმიანობის შესახებ ისაუბრა და აღნიშნა, რომ სადაზღვევო კომპანიის პროდუქტების 50%-ზე მეტი ბანკისგან დამოუკიდებელი პროდუქტია. მას მიაჩნია, რომ არსებული რეგულაცია არის ჯანსაღი და მომხმარებელს საუკეთესო არჩევანის გაკეთების საშუალებას აძლევს. ჩემი აზრით ეს იქნება შეცდომა, იქნება არასწორი გადაწყვეტილება, ანუ ჩემი აზრით ამ შემთხვევაში დღევანდელი რეგულაცია იძლევა საშუალებას, რომ მომხმარებელი რჩება მოგებული, ერთის რომ მიიღოს საუკეთესო მომსახურება, მიიღოს ახალი პროდუქტების შესაბამისად, ალბათ გათვლილი უნდა იყოს, რომ საბოლოოდ მომხმარებელი იყოს მოგებული და ჩემი აზრით ჩვენ TBC დაზღვევამ შეძლო ამის გაკეთება სულ 2 წლის განმავლობაში. სალიზინგო კომპანიებზე სამოქალაქო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების შესაძლოა არ გავრცელდეს. BMG-თან ბიზნეს ომბუდსმენმა განაცხადა, რომ მან მიმართა პარლამენტს, კერძოდ საფინანსო დარგობრივ ეკონომიკური და იურიდიული კომიტეტის წარმომადგენლებს, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 625 მუხლი ლიზინგის გამცემის სუბიექტების საქმიანობაზე არ ვრცელდებოდეს. მისივე თქმით, ეროვნულ ვალუტაში გასაცემი ლიზინგის ღირებულების მაქსიმალური 100.000 ლარიანი ლიმიტი 200.000 ლარამდე იზრდება, რაც ფიზიკურ პირებთან ერთად იურიდიულ პირებზეც გავრცელდება და სალიზინგო კომპანიებს გაურთულებს და გაუძვირებს ფულადი რესურსების მოძიებას. გაიყიდება თუ არა ყაზბეგი. კომპანიის გაყიდვასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ასეთია განმარტება გოგი თოფაძისა BMG-სთან. მისი თქმით, კომპანია განცხადებას 10 დღეში გააკეთებს. ახლა მოლაპარაკების რეჟიმში ვართ, შეიძლება ლიმონათი დავიტოვოთ და ლუდი გავყიდოთ. თუმცა ჯერ არ ვიცი გადაწყვეტილი არაფერია, ამბობს თოფაძე. მისივე თქმით, მოლაპარაკებები ICE-ის მწარმოებელ Global Beer Georgia-სთან მიმდინარეობს. 2019 წლის პირველ კვარტალში ფასები ბინებზე კვადრატულ მეტრზე $100-120 გაიზრდება. BMG-სთან მენაშენეთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა ეს. თორნიკე აბულაძე ამბობს, რომ მიზეზი 51 დადგენილებაა, რომელიც გასულ წელს ძალაში შევიდა, თუმცა პროექტის დიდ ნაწილს მაშინაც მიმდინარე სტატუსი ჰქონდა და ეს ცვლილებები ჯერ არ შეხებია. აბულაძე განმარტავს, რომ ძირითადად ხარჯებს კომპანიებისათვის სახანძრო უსაფრთხოების ნორმების დანერგვა გაზრდის. დღეს მეც მინდა შევეგეხიდო ახალი ამბების ტირაჟირებაში ცოტა განსხვავებული მაინც თან დაზღვევაზე ბევრი ქონდა ანალაპიაშულს და კიდევ არ ვიცი თუ კიდე რაღაც თემები გაქვს ამ თემაზე მოკლედ გუშინ თბილისში მოქალაქეს ავტომობილი მოპარეს თავისთავად სუდი ფაქტია მაგრამ ეს ამბავი გუშინ დილით მოხდა წერეთელზე და მოკლედ რაც ამოვიკითხე თორშტები ამბები ჯიზე იყო ეს ამბავი მამაკაცი მანქანიდან გადავიდა რომ სწრაფი გადახდის აპარატიდან ტელეფონზე თანხა ჩაერიცხა რა დროსაც უცნობი პირი მის მანქანაში ჩაჯდა ეთყობა ჩახტა და გაიქცა თავის მანქანიანა მოკლედ მე როგორც ცნობილი გახდა ეს მოპარული ავტომანქანით გამტაცებელი ავტოავარიაშიც მოყვა და მთელი 5 ავტომობილი დაამპრია კიდე მოხდარის შემდეგ დაშავებული მადლობა ღმერთს არავინ არ არის და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს რომ საპატრულო პოლიციისა და კრიმინალური პოლიციის ერთობლივი მუშაობის შედეგად გატაცებული ავტომობილი მალე იპოვესო. ამ მდგომარეობაში ამას არ წერენ.
ავტომანქანის გამტაცებელი კია დაკავებული, მაგრამ რატომ ჩახტა ავტომობილში? როგორ ჩახტა, ან რა ხდებოდა, ვის გაურბოდა, ვის მისდევდა, ან იქნებ სულაც გასეირნება მოინდომა ეჭვმიტანელმა. მოკლედ აი ესეთი დეტალები და ფაქტები ჯერჯერობით უცნობია. და ჰოლივუდური ფილმის სცენარის გავს რეალობა იმედია დაზღვეული მაინც იყო ეს მანქანა. თავარი მივადექი ახლა მაგ თემას რომ იყო თუ არა ეს ავტომობილი დაზღვეული, ამასთან დაკავშირებითაც არანაირი ინფორმაცია არ არის, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ამ ინფორმაციას ვერც უნდა ველოდებოდეთ. ერთადერთი კარგი ამბავი რაც არის ჩემო ანა და პატრიციო საქმიანო ტელემაყურებლებო არის ის რომ ზარალი არის მხოლოდ ავტომობილები, რომელიც იმედია და არის დაზღვეული და დაშავებული არავინ არ არის. თქვენ წარმოიდგინეთ ეჭვმიტანილის თამადობითაც კი. ნუ სადაზღვეო სექტორთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ გვაქვს სიახლეები და იმედი მაქვს რომ ზარალი არავის ემუქრება. სადაზღვეო კომპანია IC ჯგუფი აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი სადაზღვეო კომპანია Eurosage გრუპის წევრი. მაშინ ამ ორი კომპანიის შერწყმის პროცესის პირველი ეტაპის დასასრულებლად საქართველოს ევროინს გრუპის წარმომადგენლები გუშინ სტუმრობდნენ. უფრო მეტი დეტალი შეგვიძლია ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ. ქართული სადაზღვევო კომპანია IC ჯგუფი ადგილობრივ ბაზარზე ევროინს საქართველოს სახელით აგრძელებს მუშაობას. შესაბამისად, IC ჯგუფში დაზღვეული ადამიანები ავტომატურად ევროინსის დაზღვევით ისარგებლებენ. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, ამ ორი კომპანიის შერწყმა ადგილობრივი სადაზღვევო ბაზრის განვითარებისკენ და არსებული პროდუქტების გაუმჯობესებისკენ იქნება მიმართული. იგეგმება ახალი ინოვაციური პროდუქტების დამატებაც. პირველი პროდუქტი, რომელსაც შევთავაზებთ მოხმარებელს, იქნება ჯანმრთელობის პროდუქტი, სადაც მინიმალიზირებული იქნება ყველა გამონაკლისი, ანუ პრაქტიკულად ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში დაზღვეულს ექნება საშუალება მიიღოს სადაზღვევო ანაზღაურება ხელშეკრულების შესაბამისად. ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე შევთავაზებთ ამას როგორც ახალ მომხმარებელს, ასევე იმ მომხმარებელს, რომელსაც უკვე წლების განმავლობაში ვაზღვევთ და განახლებისას უკვე ახალი პროდუქტით შეგვეძლება მათთან ხელშეკრულებების გაფორმება. შემდეგ გეგმავთ, რომ ასე ვთქვათ, ყველა სხვა პროდუქტშიც შევიტანოთ ისეთი ცვლილებები, რომელიც მაქსიმალურად ხელმისაწვდომს გახდის და თვითონ დაზღვევის პროცედურას და შემდეგ კი გამარტივებული იქნება მათთვის თვითონ პროცესი ანაზღაურების შემთხვევაში. ქართულ სადაზღვევო ბაზარზე ევროინსის შემოსვლის მთავარ მიზეზად ბიზნეს გარემო, ეკონომიკური ზრდა და მზარდი სადაზღვევო სექტორის ახალდება. როგორც ევროინსის წარმომადგენლები ამბობენ, ადგილობრივმა საკანონმდებლო ბაზამ და ზედამხედველობის სამსახურმა აღნიშნული გარიგების წარმატებით დასრულებაში დიდი როლი ითამაშა. ჩვენ შევარჩიეთ საქართველოს სწორედ იმიტომ, რომ ამ ქვეყანაში პოტენციურ და სტრატეგიულ პარტნიორს ვხედავთ. ეს ჩვენთვის არის სტრატეგიულად წინ გადადგმული ნაბიჯი. გარდა ამისა, ჩვენ ისიც დავაფიქსირეთ, რომ სხვადასხვა ახალ მომსახურებაზე და პროდუქტებზე მოთხოვნა იზრდება. ასევე დიდია მოთხოვნა უახლეს ტექნიკურ საშუალებებზე, რათა გაუმჯობესდეს, უფრო უსაფრთხო გახდეს დაზღვევის ბაზარი. ამიტომაც გადავდგით ეს ნაბიჯი და შემოვედით საქართველოში. გარიგების ღირებულებას ხმამაღლა და ღიად ვერ ვიტყვით. ეს რამდენიმე მილიონი ლარია და უტოლდება სწორედ იმ გარიგებების საფასურს, რომელიც ჩვენ ახლახანს ჰქონდა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. უცხოური ინვესტიციის მოზიდვასთან ერთად ევროინს გრუპი საქართველოში ევროპული ცოდნის დანერგვას და განვითარებასაც გეგმავს. იგეგმება კომპანიის თანამშრომლების გადამზადება და უცხოელი სპეციალისტების დახმარებით მათი კვალიფიკაციის ამაღლება. აღმოსავლეთ ევროპის კომპანიის შემოსვლა საქართველოს ბაზარზე და ჩვენთან კომპანიაში ნიშნავს იმას, რომ მივიღებთ დამატებით გამოცდილებას, მივიღებთ ახალ ტექნოლოგიებს, ახალი პროდუქტების შემუშავებაში დაგვეხმარება და პლუს ყველა გამოცდილება, დიდი გამოცდილება, რომელიც უკვე ევროპულ ბაზარს გააჩნია, იქნება გადმოღებული, იგეგმება ტრეინინგები, არსებული სტაფის გაცვლა კომპანიებს შორის, რაც უფრო ხელს შეუწყობს პროფესიული დონის ამაღლებას და კლიენტებისთვის უკეთესი სერვისის შეთავაზებას. იმის მიუხედავად, რომ საქართველოს ბაზარი შედარებით მცირეა, ევროინს ჯგუფის საომავლო გეგმები მაინც ვრცელია. კომპანია ამ ეტაპზე 8 ქვეყანაში ოპერირებს, საიდანაც 4 ქვეყანაში შვილობილ კომპანიებს ფლობს. ევროინსის მომსახურებით დაახლოებით 2.500.000 ადამიანი სარგებლობს, ხოლო მისი წლიური ბრუნვა დაახლოებით 9 მილიარდი ევროა. კომპანია Lenovo კი რესპუბლიკაში უახლესი მაღალტექნოლოგიური მოდელების პრეზენტაცია გამართა. მათ შორის იყო Yogas, Legionისა და ThinkPad-ის მოდელები, რომლის შესაძლებლობებიც უკვე გამოცადეს კომპანიის პარტნიორებმა. პრეზენტაციას საქმიანიდილის გადამღები ჯგუფიც ესწრებოდა, ინოვაციური ტექნოლოგიების შესახებ კი შეგვიძლია სიუჟეტი ვნახოთ.
კომპანია Lenovo თავის პარტნიორებს უახლესი მოდელების პრეზენტაცია წარმოუდგინა, მათ შორის იოგას ლეგიონისა და სინკვადის მაღალ ტექნოლოგიური მოდელები უნიკალური შესაძლებლობებით. საქართველოში უკვე ხელმისაწვდომია ულტრათხელი და მსუბუქი იოგა Book C930, რომელიც ორი ეკრანით არის აღჭურვილი. ერთ-ერთი მათგანი ელექტრონული მელნის ტექნოლოგიით მუშაობს, აქვს მაღალი რეზოლუციის ქაღალდის მსგავსი ეკრანი, ამიტომ მისი გამოყენება შესაძლებელია ელექტრონული წიგნის სახითაც. აღსანიშნავია, რომ იოგა Book C930-ის ეკრანი 360 გრადუსით ტრიალებს. წარმოდგენილი პროდუქტები მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც მისი გამოყენება უფრო მარტივს და პროდუქტიულს ხდის მომხმარებლების საქმიანობას. ეს არის მოდელები, რომლითაც ყველა დასახული მიზანი სწრაფად მიიღწევა. საქართველოში Lenovo 2010 წლიდან ოპერირებს და ამ დროის განმავლობაში 300,000 პერსონალური მოწყობილობის რეალიზაცია მოახერხეთ. დარწმუნებული ვარ, თანამშრომლობა სამომავლოდაც წარმატებულად გაგრძელდება. მათ კი ვისაც კომპიუტერული თამაშები უყვარს და ასევე ნოუთბუქების ძლიერ მახასიათებლებს აფასებს, კომპანიამ ლეგიონის ახალი მოდელების შესთავაზა. ახალი მოდელები წარმოადგინა ასევე ლეგენდარულმა ThinkPad-მა, რომელიც მსოფლიოს თავისი ინოვაციურობით უკვე 25 წელია აოცებს. Lenovo ThinkPad-ი სერტიფიცირებულია ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო სტანდარტის ტესტებით. მათი არ მოქმედებს ისეთი გარემო მახასიათებლები, როგორიცაა წნევა, ტენიანობა, ვიბრაცია და მტვერი. წარმოდგენილი არის სამი უახლესი მოდელი პრეზენტაციაში, ეს არის Yoga Book-ი C930, ეს არის Yoga 730 და Legion 730 ასე. ეს მოდელები გამოირჩევა მოხერხებულობით და პირველი ორი შემთხვევა გამოირჩევა მოხერხებულობით, ხოლო მესამე უფრო წარმადული ნოუთბუქი, ანუ ასე ვთქვათ, ძლიერი მონაცემების ნოუთბუქია. ძალიან საინტერესო, მაგალითად, გაგრილების სისტემა აქვს ჩვენ ძალიან წარმადულ ნოუთბუქს, ასევე ძალიან საინტერესო კლავიატურა აქვს ახალი RGB ტექნოლოგიით, რომელიც მაგალითად, ანუ ანათებს იმ ღილაკს, რომელიც ჩვენ გვინდა, რაფრათაც გვინდა. Lenovo უკვე მრავალი წელია ინარჩუნებს ლიდერის პოზიციებს და მთელს მსოფლიოში წარმოადგენს სანდო და უსაფრთხო პროდუქტებსა და მომსახურებას, მათ შორის პერსონალურ კომპიუტერებს, სამუშაო სადგურებს, სერვერებს, მონაცემთა შენახვისა და Smart TV სისტემებს. ახალი მოდელების ხარისხისა და სანდოობის გამოცდის საშუალება პრეზენტაციაზე მისულ სტუმრებსაც მიეცათ. ჩვენ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ დაეტესტათ, ადგილზე გამოიცადათ ამ ახალი მოდელების შესაძლებლობები და ჩვენ ყველას ვეუბნებით, რომ ჩვენი უახლესი მოდელებით იმ ტექნოლოგიური პროდუქტებით, რომლებსაც მომხმარებელს ვთავაზობთ, ძალიან მარტივია მუშაობა, კომფორტის შექმნა და გართობა. Lenovo-ს მთელი მსოფლიოს მასშტაბით 60-ზე მეტ ქვეყანაში 57,000 თანამშრომელი ყავს და მომხმარებელს 160-ზე მეტ ქვეყანაში ემსახურება. კომპანია მსოფლიო კლასის 46 ლაბორატორიას ფლობს, მათ შორის კვლევით ცენტრებს იაპონიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთში. ანა, შენის ნებართვით ჩვენ საქმიან ტელემაყურებლებს მივესალმები, მეც მე შემოვერთდი და ერთ საინტერესო სიახლეს გავაცნობ. TBC ჯგუფი საქართველოში ელექტრონული კომერციის განვითარებას იწყებს. მალე ბაზარს შეემატება ახალი ციფრული სავაჭრო პლატფორმა Vendu, რომელიც მომხმარებლებს საშუალებას მისცემს სახლიდან გაუსვლელად, კომფორტულად და სწრაფად შეიძინონ პროდუქცია. მცირე და საშუალო მეწარმეებს კი შეეძლებათ საკუთარი პროდუქცია ინტერნეტით მიაწოდონ საქართველოს მოსახლეობას. Vendu ონლაინ მაღაზია სუპის ბაზაზე იქმნება, რომლის 100%-იანი წილიც TBC ჯგუფმა შეისყიდა. სუპის ბაზარზე კარგად ცნობილი ონლაინ ფასდაკრებების და გაყიდვების კომპანია. იგი დარჩება ცალკე ბრენდად და გააგრძელებს იმავე საქმიანობას განმარტავენ ჯგუფში. არსებულ მომხმარებლებს კი შეეძლებათ, რომ ორივე ბრენდის ვებგვერდის მომსახურებით ერთად ისარგებლონ, რადგან გადაწყდა ამ ბიზნესში ჩართვა, როგორ გეგმავენ მის განვითარებას და ზოგადად რას წარმოადგენს Vendu, ამაზე ვისაუბრებთ ამირან შეროზიასთან, TBC ბანკის ინფორმაციის მართვის დირექტორია. საქმიანიდილის სტუდიაში მოგესალმებით. მადლობა, რომ გასულიყავით. გუშინ დიდი გამოხმაურება გამოიწვიეთ სოციალურ ქსელებს, რაც ვაკურდებოდი ამ გადაწყვეტილებამ და გეგმებმა. რატომ გადაწყვეტეთ, რომ ასეთ ბიზნესშიც წასულიყავით და რას გეგმავთ Vendu-სთან დაკავშირებით? კი ბატონო. პირველ ყოვლისა მადლობა გადაცემის მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს და ახლა მოგახსენებთ ამ პროექტზე, რომელსაც TBC ჯგუფი ახორციელებს, ეს არის პროექტი Vendu და Vendu-ს ამოცანა არის, რომ საქართველოში ხელი შეუწყოს ელექტრონული კომერციის განვითარებას. რას ნიშნავს ელექტრონული კომერციის განვითარება? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მივცემთ საშუალებას ქართულ მეწარმეებს თავიანთი პროდუქცია განათავსონ ინტერნეტ სივრცეში საქართველოში და მეორე მხრივ მივცემთ მოსახლეობას
მოსახლეობას საშუალებას, რომ ფართო არჩევანი, ასე ვთქვათ, კომფორტულად აირჩიონ თავიანთი სასურველი პროდუქტი, შეიძინონ და მიიღონ ეს პროდუქტი სახლში. ეს იქნება სწრაფად, კომფორტულად და კლიენტზე ორიენტირებული სერვისების, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა შეძლებს ვენდუ. რატომ ეხლა რა ის თქვა რა მიზნები გვაქვს ჩვენ ვფიქრობთ რომ საქართველოში წლების განმავლობაში ვერ განვითარდა ეს ელექტრონული კომერცია და ქართულ მომხმარებელს უწევს უცხოურ საიტებზე მსგავსი სერვისის მიღება. ანუ ბევრი ქართველი მოსახლე იმისთვის რომ იყიდოს სხვადასხვა პროდუქტი შედის ამერიკულ საიტებზე, შედის ევროპულ საიტებზე, განახორციელებს იქ შეძენას პროდუქტის და შემდგომ სხვადასხვა კურიერების საშუალებით ხდება ამ პროდუქციის საქართველოში ჩამოტანა რაც დაკავშირებულია დროსთან, დისკომფორტთან და ასე შემდეგ. და გვინდა ეს შევცვალოთ ეს რეალობა და ამის შევსება არის თავარი მიზანი. დიახ, გვინდა ეს რაც მაინტერესებს და ბევრმა იკითხა, გარკვეულწილად არსებობენ ზოგიერთი საიტი, რომელიც მეტნაკლებად აი იმ პიროვნების საკმაყოფილებს, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. ხედავთ თუ არა უშუალოდ აი ვენდუს კონკურენტს ბაზარზე და არის თუ არა ვიღაცა, ვინც უკვე ამ საქმით არის დაკავებული თუნდაც ან სანახევროდ მაინც და თუნდაც მისი მუშაობა არ მოგწევთ, ან ვერ ავსებს აი ამ ბაზარს ან სივრცეს ხედავთ. კი ბატონო, საქართველოში ბევრი ასეთი კომპანია არსებობდა და არსებობს კიდევაც, მაგრამ სამწუხაროდ იმ პოტენციალის, ასე ვთქვათ, გამოყენება და იმ გეპის, იმ ასე ვთქვათ, თავისუფალი ადგილის შევსება ვერ მოხერხდა და ჩვენი ასე ვთქვათ, მოდელი, ბიზნეს მოდელი განსხვავებით, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი რიტეილერებისგან არის ის, რომ ჩვენ თვითონ არ ვაპირებთ პროდუქციის გაყიდვას, ასე ვთქვათ. ეს არ იქნება ვენდუს მიერ შეძენილ პროდუქციაზე საუბარი. ჩვენ მივცემთ საშუალებას მეწარმეებს, ეს იქნება პლატფორმა, ეს იქნება ღია პლატფორმა, ნებისმიერ მეწარმეს, ქართველს თუ არა ქართველს, რეზიდენტს თუ არა რეზიდენტს, ექნება საშუალება თავის პროდუქცია განათავსოს და ასევე საქართველოში ნებისმიერ მოქალაქეს თუ სტუმარს იქნება ამ პროდუქციის შეძენის საშუალება. ეს იქნება ღია პლატფორმა და ასე ვთქვათ, არანაირი შეზღუდვა არ იქნება. გარდა იმისა, რომ ჩვენ აუცილებლად მოვითხოვთ, რომ პროდუქცია იყოს ხარისხიანი და შეესაბამებოდეს საერთაშორისო სტანდარტებს, კლიენტი, ჩვენი მომხმარებელი იყოს დაცული, რომ კარგ ხარისხიან პროდუქციას მიიღებს. ამ პროდუქციას სადაც საჭიროა, უნდა ქონდეს თავისი გარანტია და გაყიდვის შემდგომი მომსახურებაც. იყოს საუბარი და პარალელურად ამაზონთან. ქართული ამაზონიც იყო გუშინ ახსენები. ამაზონი არის მთელ მსოფლიოში. ვენდუს პერსპექტივას სად ხედავთ, რა საზღვრებში ხედავთ, თუ ხედავთ საერთო ამ საზღვრებს და პრინციპი ამაზონისგან რამდენიმე პრინციპი იგივე ხარისხთან დაკავშირებით, როდესაც ვთქვათ, საჩივრებთან დაკავშირებით კომპანიას რეაგირება აქვს. თქვენ როგორ აპირებთ და რას აპირებთ, რომ გადმოიღოთ ამ მოდელისგან, რომელიც დღეს წარმატებული და მისი დამფუძნებელი ნომერ პირველი არის Forbes-ის რეიტინგში. ანუ რეალურად ამ კომპანიის ალტერნატივა იქნება თუ ქართული რეალობისთვის მორგებული შესაძლებლობა იქნება. სადმე ხედავთ საზღვრებს ვენდუსთვის? ვენდუს რა თქმა უნდა ვიწყებთ საქართველოში და ჩვენი ამოცანაა რომ ქართულ მომხმარებელს შევთავაზოთ ის პროდუქტი რაც უკვე დიდი ხანია ასე ვთქვათ ელოდება ბაზარი ჩვენი აზრით და რაც შეეხება ჩვენ შემდგომ განვითარებას ვფიქრობთ რომ მომავალში სხვა ბაზრებსაც შევხედოთ, ეს საუბარი რა თქმა უნდა ჩვენ მეზობელ ბაზრებზე და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ TBC ჯგუფის ასე ვთქვათ სტრატეგია, ახალი სტრატეგია, რომ ჩვენ გვინდა გავხდეთ გლობალური მოთამაშე, რეგიონალური მოთამაშე და ასე ვთქვათ გეგმა გვაქვს რომ 4 წლის თავზე ყავდეს 10 მილიონი მომხმარებელი. ამის ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ საზღვრები არის ბევრად ფართო. კი ბატონო და ჩვენ გვინდა ინოვაციური ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ახალი პლატფორმები განავითაროთ და როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს გარეთაც შევძლოთ ამ ტექნოლოგიების, ამ ცოდნის და კომპეტენციების გადაღება. ერთი კითხვა დამებადა, რატომ ვენდუ სახელად? რა დევს ამ სახელის ამერ განსაკუთრებული ბანკთან თუ უბრალოდ გადაწყდა ეს სახელი? ეს უბრალოდ რა ვიცი, მარკეტინგის ასე ვთქვათ, სხვა სააგენტო დავიქირავეთ და საბოლოო ჯამში შევეძლოთ ასეთი კრეატივი შემოქმედება. მე ისე ვუბრუნდებებ გვერდს, ანუ ეს ნიშნავს, რომ საიტი იქნება რამდენიმე ენოვანი, იმიტომ რომ TBC-ის ვთქვათ კამპანიებიდან გამომდინარე, იმ საქმიდან გამომდინარე, რომელსაც TBC აკეთებს, მხოლოდ ინგლისურად ვერ წარმომიდგენია ეს საიტი. ეს იქნება მხოლოდ ქართული. მხოლოდ ქართული როგორ იქნება გათვლილი 10 მილიონზე. ის უკვე შემდეგ ეტაპზე უკვე საბამის ბაზარზე მოხდება ადაპტირება. ანუ მისი რატომ სუპი? და რა ელის სუპს?
სუპი რატომ? იმიტომ რომ სუპში მოგვეწონა ის რომ იყო ახალგაზრდა გუნდი, ანუ ენთუზიაზმით ახსავსე პიროვნებები, პროფესიონალები, რომლებიც ავითარებდნენ ამ საქმიანობას და ასევე იყო მომხმარებელთა დიდი ბაზა, ბევრი მომხმარებელი, რომლებიც შედის და საკმაოდ დიდი ტრაფიკი აქვს. აქტიური დაბაზირებული. თუმცა განსხვავებული არის მისი შეთავაზებები, სხვა მიმართულებით. განსხვავებულია და იმ განსხვავებას დავტოვებთ, ანუ ჩვენ რეალურად ამ ერთი კომპანიის ქვეშ გვექნება ორი ბრენდი, ორი პლატფორმა და შევთავაზებთ მომხმარებელს როგორც იმ დისკაუნტებს და იმ კუპონებს, სადაც სუპი წლების განმავლობაში ახორციელებს და ასევე იქნება პარალელურად ვენდუ, სადაც მოსახლეობა შეძლებს პროდუქციის შეძენას. ვარდები როგორ არის აი ამ ვენდუს ამ შემთხვევაში გაშვების პირველი შეძენა როდის შეიძლება დაახლოებით ან ფაქტურად უკვე პლატფორმა მზად გვაქვს საწყობი, უკვე აწყობილი გვაქვს ლოგისტიკა და საოპერაციო საქმიანობა კომპანიის და ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს ამის ტესტირება თვითონ სუპის ბაზაზე, თვითონ სუპზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და ამ წუთას უკვე ელექტრონული ტექნიკა შეიძინოთ. გვაქვს საახალწლო შემოთავაზებები, ფასდაკლებები და თუ გექნებათ სურვილი, აუცილებლად დავტესტო როგორც მომხმარებელი, მაგრამ რომ წარმოიდგინოთ რომ ვარ ადამიანი, რომელსაც მინდა რომ ჩემი პროდუქტი ხდებოდეს ვენდუზე, რა ეტაპები მაქვს გასავლელი და ვის შეიძლება დავუკავშირო. შეგიძლიათ უკვე შეხვიდეთ vendu.g ვებსაიტზე, დარეგისტრირდეთ როგორც პოტენციური მომწოდებელი და აუცილებლად დაგიკავშირდებით და გაგაცნობთ უკვე დეტალებში რა შემდეგი ნაბიჯები იქნება გასათქმელი ამისთვის. და არ არის შეზღუდვა რაოდენობა, ანუ ერთი ცალი პროდუქტის გაყიდვა მიდე თუ ეს წარმოებელი ვარ, ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით იქნება განმარტებები თუ შეგვიძლია დღეს. ესე იგი, აქ ძირითადად არის შეიძლება იყოს რაღაც ხელნაკეთი და ესეთი პროდუქციაც, რა თქმა უნდა, თუმცა უფრო განკუთვნილია მასიური წარმოების და უფრო მას გაყიდვებზე საიტი. წარმატებას გისურვებთ, აუცილებლად დავტესტავ როგორი იქნება შემოთავაზება მithumetes საახალწლოდ. მე ვერ მოვასწარი, მაგრამ რეკლამის დროს გვექნება ამ შესაძლებლობა. მადლობა თქვენ ამირან შეროზია TBC ბანკის ინფორმაციის მართვის დირექტორი გსტუმრობდა საქმიანიდილის სტუდიაში და ვიდრე მას გავაცერებთ, სარეკლამო პაუზის დროს ვენდუს დავტესტავ, თქვენ შეგიძლიათ ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი ნახოთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ-კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით.
გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო, შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები. მიდით ინიატრეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. ნუ იმკითხავებ. მიიღე ინფორმაცია საკუთარი საკრედიტო ქულის შესახებ და გაიგე მოგცემენ თუ არა სესხს. შეიძინეთ ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული ხარისხისა და სტანდარტის, თქვენთვის სასურველი დიზაინის ქართული წარმოების კარი მეგადორში, ინოვაციური ტექნოლოგიებითა და ზეგამძლე მსუბუქი კომპონენტებით დამზადებული კარი, გარანტირებულად უზრუნველყოფს თქვენი სახლის ცეცხლგამძლეობასა და ხმის მაქსიმალურ იზოლაციას. მეგადორსის კარი, გარანტირებული გერმანული ხარისხი და სტანდარტი, თქვენი უსაფრთხოებისა და კომფორტისათვის. მისამართი: გრიგოლ ორთქიფანიძის 166. ტელეფონი 577-200-300. ცხოვრება მოსაწყენია? ჩართე Hisense-ის 4K UHD ტელევიზორი და იგრძენი ემოციების დიდი აფეთქება. Hisense FIFA World Cup 2018-ის ოფიციალური ტელევიზორი, ექსკლუზიურად მეგატექნიკაში. ბელგიური შოკოლადი როზალის სამბარი. შეუკვეთე როზალის საახალწლო კორპორატიული საჩუქარი. 267-87-69. New Design. სარემონტო მასალების საბითუმო ბაზა ბებელასთან. ახლა უკვე დიღომშიც ევროპული ბრენდების პროდუქცია, პროფესიონალთა გუნდი და საბითუმო ფასი გელოდებათ. New Design. აღმაშენებლის ხეივნის 13 კილომეტრზე. დაგვიკავშირდით 591 00 64 00. იჩქარით. არ გამოტოვოთ. საშობაო ფასდაკლება დაწყებულია. გიფიქრიათ, რატომ არის ჩვენი სამზარეულო ასეთი გემრიელი? ამის საიდუმლო ნატურალური პროდუქტებისგან მომზადებული კერძებია, სასიამოვნო მუსიკა, ხუდრო გარემო და პროფესიონალთა გუნდი. რესტორნების ქსელი ჩემო კარგო, სწორედ ამ სერვისს გთავაზობთ. ჩემო კარგო, გემსახურებით, სიყვარულით. საქართველოს ბანკში სახელფასო გათამაშება. გერიცხებათ ხელფასი ჩვენთან. მაშინ ავტომატურად გაქვთ შანსი ყოველთვე მოიგოთ 5000, 10000, 20000, 50000 და სუპერპრიზი 100000 ლარი. ჯერ კიდევ არ მოგიტანიათ ხელფასი საქართველოს ბანკში. იჩქარეთ, ჩვენთან ხელფასი მომგებიანია. ყოველთვე დაელოდეთ ხელფას და ზარს საქართველოს ბანკისგან. მთელი საქართველოს ბანკი. ბავშვის ჯანსაღი ყვება ყველა მშობლისთვის მნიშვნელოვანია. ჩემი შვილებისთვის რთული იყო სასარგებლოსა და სასურველს შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღი რძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული ყვების საიდუმლო. 14 დეკემბერს მე-19 ბიზნეს რეიტინგის საზეიმო ცერემონიალზე მედია ჰოლდინგი, ჯორჯიან ტაიმსი და გორბი წლის საუკეთესო კომპანიებს და ბიზნესმენებს დააჯილდოებენ. საუკეთესოთა შორის საუკეთესოს კი თავად ბიზნესმენები აირჩევენ. წლის საუკეთესო ინვესტორს კომპეტენტური ჟიური გამოავლენს. პლატინის სპონსორია პეტროგას ენერჯი ჯგუფი. ოქროს სპონსორია ზარაფხანა. გენერალური სპონსორია სოკარი. სპონსორი ქედი სტუდიო. ვაკეთოთ ის, რაც ვიცით და ვიცხოვროთ მდიდარ სახელმწიფოში. 10 სექტემბრიდან დაისვენე განახლებულ კურორტ საირმეში და მიიღეთ დიდი საშემოდგომო ფასდაკლებები. სასტუმრო Best Western 85 ლარიდან, სასტუმრო საირმე 100 ლარიდან, სუფთა ჰაერი, ნატურალური საკვები და თქვენთვის საინტერესო აქტივობები. ადგილი, რომელიც გიქმნით სიამოვნების სამყაროს. დაგვიკავშირდით 240 45 45 კურორტის საირმე. აღმოაჩინე შენი სხეული. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს მონტერეი ლუქსი, გაიროს ქუჩა 42. შენი მანქანის როლი შენ ცხოვრებაში გაიზრდება. როცა გაიგებ, რომ სვის კაპიტალში შენ მიიღებ 100,000 ლარამდე თანხას განახევრებული ყოველთვიური შენატანით. მანქანა კი შენ სახელზე დარჩება. გაიგე მეტი აქციის შესახებ 2300. ბეტეკი წარმოგიდგენთ ევროსტანდარტის C შესაბამისი კლასის პროდუქციას. გაიცანით ბეტეკ ფაიფიქსის ახალი ოჯახი. ყინვაგამძლე ბეტეკ ფაიფიქს 10. უნივერსალური ყინვაგამძლე ბეტეკ ფაიფიქს 15. უნივერსალური ბათქაში ბეტეკ ფაიფიქს P40. თვითწორებადი დუღაბი ბეტეკ ფაიფიქს SL40.
ბეტეკ ფაიდექსი. გახადე საქმე გარანტირებული. ძლიერები ირჩევენ საუკეთესოს. BMW გირჩევთ ექტოს. ლუკოილისგან. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. საქმიანიდილის წარმოდგენია უმაღლესი ხარისხის ავტოსერვის ცენტრი ოტომოტორსი. ყველაფერი ერთ სივრცეში. შენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის გენერალური სპონსორია ტერასა ჯგუფი. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმენი სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. მიდით ინეატლეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. სომხეთის ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში ხმათა 70%-ით გაიმარჯვა ნიკოლო ფაშინიანის ბლოკმა სახელად ჩემი ნაბიჯი. ალბათ არ გაგიკვირდება თუ კი ამ ამბით გავხსნით დღევანდელ საეთერო ბლოგს ბუკა პეტრიაშვილთან ერთად. სომხეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ხმათა დათვლის შემდეგ არჩევნებში მეორე ადგილი 8%-ით პარტია აყვავებულმა სომხეთმა დაიკავა, მესამე ადგილზე კი პარტია ნათელი სომხეთი გავიდა, რომელმაც 6% აჩვენა. სომხეთის CSK-ს მონაცემებით 5 წლიანი ვადით არჩეული სომხეთის პარლამენტში ფაშინიანის პარტია და მისი რევოლუციური მოკავშირეები შედიან. სხვა პარტიებმა 5%-იანი ბარიერი ვერ გადააღეს. რესპუბლიკურმა პარტიამ, რომელიც წინა მოწვევის პარლამენტში უმრავლესობით იყო წარმოდგენილი, არჩევნებში მხოლოდ 4.7% აჩვენა. სომხეთის კონსტიტუციით პარლამენტში ოპოზიციას 1/3 გარანტია ეძლევა და მოსალოდნელია, რომ აყვავებული სომხეთი და ნათელი სომხეთი თავს კონსტრუქციულ ოპოზიციად გამოაცხადებენ. აი ასეთი ამბებია სომხეთში. მოკლედ ახლა კი მიმდინარე კვირის ამ და სხვა საინტერესო საკითხებზე ბუკა პეტრიაშვილთან ვისაუბრებთ რუბრიკაში მსოფლიო როგორც ასეთი. ბუკა მოგესალმები. დიდი ამბები არის სომხეთიდან დაწყებული. ისე დაანონსე Facebook-ზე ამბები, რომ შეუძლებელი. მე მგონია რომ მივყვეთ უბრალოდ გეგმას, რომელიც სოციალურ ქსელში გააზია. ერთადერთი მე შევერთები და ასე ვთქვათ, მილოცვას წარმატებით ჩატარების ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების სომხეთში. იმედი მაქვს, რომ რაღაცა რეფორმების მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგება კიდე და სიმშვიდე და სტაბილურობა დაისადგურებს ჩვენს მეზობელ სომხეთში. მაგრამ ეხლა შევუდგეთ ევროპული საქმეების განხილვას. მოდი დავიწყოთ ვიდეოთი ბუკა, რომელიც შენ დაანონსე, ესეთი საერთოდ სად გაიჭედა ბრიტანეთის პრემიერი და სად გაიჭედა ბრიტანეთის პრემიერი, ნახოთ მოკლე ვიდეო. მგონი გვექნება შესაძლებლობა. თუ არ გაიჭედა ჩვენ. ჩვენც რო არ გავიჭედოთ, მოდი მოკლე შესავალიც გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით. ეს იყო შეხვედრა, როცა ანგელა მერკელთან მისულიყო ტერეზა მეი. ტერეზა მეიმ ერთი დღით ადრე გამოაცხადა, რომ 11 დეკემბერს დაგეგმილი საპარლამენტო კენჭისყრა დიდ ბრიტანეთში არ შედგებოდა, გადადო, მან მოითხოვა კიდე დამატებითი დრო, რათა გაეწია კონსულტაციები ევროპელ პარტნიორებთან. აშკარა იყო მისთვის და ცხადი, რომ საკუთარ პარტიაშიც კი კონსერვატორებშიც არ ქონდა ის მხარდაჭერა და მართველ ესე ვთქვათ კოალიციაში არ ქონდა მხარდაჭერა, რათა ბრექსიტის გადაწყვეტილება გაეტანა
ძალიან რთული სათქმელია, რამდენად ეს შესაძლებელი გახდება და მოახერხებს თუ არა ამას ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მან ითხოვა დრო. შემდეგი გაჩერება, შემდეგი არჩევნები, ესე ვთქვა, კენჭისყრა შესაძლებელია შედგეს 21 იანვარს, უკვე მომავალ წელს, მაგრამ წამზომი ჩართულია, შევახსენებ მაყურებელს, რომ 29 მარტს უნდა დატოვოს დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირი. გაემგზავრა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი რა ევროპაში, შეხვდა გერმანიის კანცლერს, რომელიც სხვათა შორის უკვე აღარ არის საკუთარი მმართველი პარტიის თავმჯდომარე, გასული კვირის არჩევნების შემდეგ შეხვდა ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრს და შეხვდა ეს ვიდეოც ნამდვილად ესე ფონად მოდის, როდესაც ცდილობდა რამდენიმე წამის განმავლობაში მისი თანხლები პირები რომ გაეღოთ კარები და ამას მოყვა რა თქმა უნდა დიდი გამოხმაურება, რომ როგორც ბრექსიტი არის გაჭედილი, ისე გაჩნდა მისი ინიციატორი და მისი ესე ვთქვათ ავტორი პრემიერ-მინისტრი თავის გზაზე ევროპისკენ იყო ოპტიმისტური ესე ვთქვათ კომენტარების ტვიტერზე რომ ხო ხედავთ ზემოდან არის ნიშანი რომ არ უნდა გახვიდეთ ევროკავშირიდან და არ გაძლევთ ამ შესაძლებლობას მაღალი ძალები ესე ვთქვათ და მარტაც რაც უფრო რთულდება ბრექსიტზე შეთანხმების მიღწევა, მით უფრო აქტიურდება საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ უმჯობესი იქნება ყველასთვის, მნიშვნელოვნად უმჯობესი იქნება, რომ დიდი ბრიტანეთი დარჩეს ევროკავშირის შემადგენლობაში. კვლევების მიხედვითაც უკვე მოქალაქეები მხარს უჭერენ არა დიდი უმრავლესობით რა თქმა უნდა, მაგრამ ხვალ რომ რეფერენდუმი ჩატარდეს, დიდი ბრიტანეთი დარჩება ევროკავშირის შემადგენლობაში, ეს ერთი, მეორე, ევროკავშირში თვითონ არის მზაობა, ევროკავშირის საკონსტიტუციო, ესე ვთქვათ, საიუსტიციო სასამართლომ დაადგინა, რომ ერთ პიროვნულად შეუძლია დიდ ბრიტანეთს დარჩეს ყოველგვარი დანარჩენი 27 წევრთან შეთანხმების გარეშე დარჩეს ევროკავშირის შემადგენლობაში, თუ კი ის შეაჩერებს ამ ბრექსიტის თაობაზე გადაწყვეტილების მიღებას. ერთი არის, თუმცა რამდენად ვარაუდობ, რომ ამის განხორციელების შანსი არის, რომ დარჩეს, აი მაგას ვამბობ ზაზა, ზუსტად რომ დღითი დღე, რაც უფრო იწელება ამ გადაწყვეტილების მიღების პერსპექტივა, რაც უფრო მცირდება და ეს ცალსახა, იმიტომ რომ მისი მოკავშირეებიც კი პარლამენტში, ბრიტანეთის პარლამენტში ხმამაღლა ამბობენ, რომ არაფერი ვთქვათ, უკვე ოპოზიციურ ლეიბორისტულ პარტიაზე ხმამაღლა საუბრობენ იმის თაობაზე, რომ ეს ბრექსიტი იქნება დამაზიანებელი დიდი ბრიტანეთისთვის, აქ პირდაპირ დგას საკითხი ჩრდილოეთ ირლანდიასა და ირლანდიას შორის ისევ და ისევ ეს არის განსაზღვრელი საზღვრის ესე ვთქვათ შემოღების და დაწესების მექანიზმების ჩართვის თაობაზე, რაც ყოველად მიუღებელია, იმიტომ რომ ძლივს ირლანდიაში მშვიდობამ დაისადგურა, ძლივს რაღაცა ეს ურთიერთობების ნორმალიზება ცივილიზებულ დონეზე შესაძლებელი გახდა და ეხლა კიდევ ხელახლა ამის ამღვრევას არ მიესალმება არავინ, არც შოტლანდიელები, არც ირლანდიელები, არც ინგლისელები და არავინ საერთოდ ამ საზღვარს არც ევროკავშირი არ მიესალმება, უბრალოდ რეალურად თუ ეს შეთანხმება ძალაში შევიდა, ამ შეთანხმების შედეგად საბოლოო ჯამში რაიმე ფორმით აუცილებელი იქნება და სავალდებულო გახდება ტვირთების შემოწმების თვალსაზრისით ორ ირლანდიას შორის რაღაცა ნიშნები გაჩნდეს სასაზღვრო კონტროლის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც დონალდ ტუსკთან, ისევე ჟან-კლოდ იუნკერთან შეხვედრების დროს გუშინ და გვიან ღამით დაბრუნდა დიდი ბრიტანეთის პრემიერი სამშობლოში, ევროკავშირის ლიდერებთან შეხვედრაზე ერთ მნიშვნელოვნად გაკეთდა განცხადება, მანამდეც წინსწრებათაც გაკეთდა ეს განცხადებები,
რომ არავითარი ახალი დეტალების შეთანხმება, ახალი მოლაპარაკებები არსებულ უკვე შეთანხმებულ Brexit-ის დოკუმენტზე აღარ იქნება. ერთადერთი რაში შეუძლია დაეხმარონ ევროკავშირის წარმომადგენლებს დიდი ბრიტანეთის პრემიერს არის რაღაცა სიცხადეების შეტანა ბრიტანელი პარლამენტარებისთვის. ხანგრძლივი საუბარი და მოლაპარაკება ჰქონდა დონალდ ტუსკმა ამის თაობაზე დაწერა თავის Twitter-ის გვერდზე, რომ ეს იყო გულწრფელი, ხანგრძლივი და მძიმე მოლაპარაკებები. და აქ არავითარ შემთხვევაში არ არის საუბარი რამე კონცესიაზე, რამე დათმობაზე ევროკავშირის მხრიდან და ღიად ამბობენ, რომ ბურთი არის დიდი ბრიტანეთის მოედანზე. ერთი უნდა ვთქვა, რომ პირდაპირ არის მიბმული ბრიტანეთის ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრის ბედი, ტერეზა მეის ბედი არის მიბმული ამ საკითხთან. მე ძალიან გულშემატკივრობ სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ ასევე რეალობასაც უნდა ჩავხედოთ თვალებში, რომ წარმატებისაც და წარუმატებლობის შემთხვევაშიც, იმიტომ რომ თვითონ ბრიტანეთის პარლამენტშიც უკვე ძალიან სერიოზულად იქაც საათობრივად და დღითიდღე ძლიერდება საუბრები უნდობლობის საკითხის დაყენებაზე, ასე რომ წარმატების და წარუმატებლობის შემთხვევაშიც ბრიტანეთის პრემიერის და ვადამდელი იქაც არჩევნების საკითხი გონია რომ გარდუვალი იქნება და აუცილებლად დადგება დღის წესრიგში. მე ვისურვებდი რომ დიდი ბრიტანეთი დარჩეს ევროკავშირის შემადგენლობაში და განაგრძონ დაუებოდონ ჩვენი ნახევარწრის ყველა ამბობდა რომ აუცილებლად გავიდოდა დიდი ბრიტანეთი ევროკავშირიდან. ეხლა ეს კითხვებიც რო ისმის უკვე მრავლისმხელი არის, თუმცა მღელვარება მარტო ბრიტანეთში არ ყოფილა. იქვე ახლოს ეს ცოტა უფრო ჩუმი პოლიტიკური დიპლომატიური მღელვარება, მაგრამ სრულად განსხვავებული რეალობა ქონდა საფრანგეთში, სადაც არ ეცალათ Brexit-ისათვის უფრო მეტად შიდა პრობლემა. ნამდვილი ფრანგული მღელვარება იყო. ესე იგი გამოავლინეს თავისი ფრანგული ემოცია და სწრაფვა ამ აგრესიული და აქტიური პროტესტისადმი. ამის თაობაზე შეგიძლიათ იხილოთ, ვისაც არ უნახავს ჯერ კიდევ Forbes-ზე ჩვენი ბლოგი, შანზელიზეს რა არ უნახავს და კიდევ ალბათ ბევრს გადაიტანს, მაგრამ ძალიან მძიმედ განვითარდა მოვლენები, თუმცა პირველი ნაბიჯი, რომელიც გადადგა საფრანგეთის პრეზიდენტმა და მთავრობამ, რომ შეაჩერეს ის გადასახადი, რომელიც უნდა შემოსულიყო 2019 წლიდან დიზელის საწვავზე, გარემოზე ზრუნვის ახსნა განმარტებით და კლიმატურ ცვლილებებთან ბრძოლის კუთხით, ის შეჩერებულია, მაგრამ ამას მაინც მოყვა ძალიან სერიოზული და აგრესიული და აქტიური პროტესტი. რა თქმა უნდა, ამ სიტუაციას ხელიდან არ გაუშვებდნენ მარინ ლეპენის ულტრამემარჯვენე და ისევე როგორც ულტრამემარცხენეებმა, მელანშონის ულტრამემარცხენე პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებიც ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ მღელვარებაში, რასაც საბოლოო ჯამში უკვე ორშაბათს მოყვა საფრანგეთის პრეზიდენტის მიმართვა საზოგადოებისადმი, როგორც დავაანონსე, რა დაუჯდება საფრანგეთის პრეზიდენტის ბოდიში. მან მოუბოდიშა თავისი გამონათქვამებისთვის, ის ადრე მოიხსენიებდა უსაქმურებად ძალიან დიდ ნაწილს სხვათა შორის გაწყვეტილი იყო კომუნიკაცია მოსახლეობასთან, ის იყო აღქმული როგორც მდიდრების პრეზიდენტი, ბანკირი, რომელიც მხოლოდ ემსახურება მდიდრების ინტერესებს და აქედან წამოვიდა მთელი უმთავრესი პროტესტი. მან პირველი რაც გააკეთა, რაც განაცხადა, ეს არის, რომ მინიმალური ხელფასი 100 ევროთი გაიზრდება. ეს არის სადღაცა სავარაუდოდ უხეშად რომ თქვა 1200 евро არის დღეს და ამას რომ დაემატოს კიდევ 100 евро. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ ზეგანაკვეთური მუშაობა არ დაიბეგრება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ ვისაც აქვს შემოსავალი 2000 ევროს ქვემოთ მას აღარ მოუწევს სოციალური მოსაკრებელის გადახდა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ საწარმოებს მოუწოდა საფრანგეთის პრეზიდენტმა რომ წინას აახალწლოთ ჩვენებურად რომ ვთქვათ მე-13 ხელფასის ხელფასი გაეცი და იქაც პირობა დადო რომ ისიც არ დაიბეგრებოდა. ერთის მხრივ მემარჯვენეებს გაუგორა კოჭი და მეორე მხრივ მემარცხენეებს
მოახერხებს თან იმიტომ რომ მან აქვე ხაზგასმით აღნიშნა მთელი ამ ბოდიშების ფონზე რომ ამ ხიდს ჩატეხილ ხიდს აუცილებლად აღადგენს და აუცილებლად მეტყურადღებას დაუთმობს, მაგრამ ასევე მან ხაზგასმით აღნიშნა რომ გაუქმებული ესე ვთქვათ გადასახადი მდიდრებისთვის, რომელიც მისი პრეზიდენტობის დროს გაუქმდა, არ შემოიღება თავიდან. ეს ერთ-ერთი მოთხოვნა იყო პროტესტის ინიციატორების და მრავალათასიანი ამ მიტინგების დროს ძალიან ხშირად გაისმა და მან თქვა რომ ეს 40 წლის განმავლობაში ფუნქციონირებდა ეს გადასახადი და არაფერი სიკეთი ამას არ ეს არ დათმო შეგვიძლია ვთქვა. ერთი საინტერესო დეტალი არ მინდა რომ გამოგჩეს ამ ყოველფრის ფონზე რუსეთის წარმომადგენლები გამოვიდნენ და ძალის გადაჭარბებისგან დაიცვეს საფრანგეთის მოქალაქეები. ეს იყო მართლაც საით ცინიზმის აპოთეოზი, ხალბატონი ზახაროვას მიმართვა მოუწოდეს, რა თქმა უნდა მოუწოდებდნენ, იმიტომ რომ მათი კეგულებოდათ თავისიანები, რა თქმა უნდა, სულიერიც და თანამოქალაქეებიც, რომლებიც ეხლა უკვე სოლსბერის საკათედრო ტაძრიდან უკვე გადაინაცვლეს, რომ ღვთისმშობლის ტაძრის დასათვალიერებლად ჩასული შეყვარებული, ესე ვთქვათ, მამრები აღმოჩნდნენ იმ აგრესიული ტალღის ყვითელი ჟილეტების ძალიან სერიოზულ შუაგულში, იქვე აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული დონბასის რესპუბლიკის დროშაც და ასეულობით Twitter და Facebook ანგარიშებიდან მიდიოდა ინფორმაციის მიწოდება, უბრალოდ დეზინფორმაციის მიწოდება და საფრანგეთის ხელისუფლებამ ამასთან დაკავშირებით უკვე დაიწყო გამოძიება, იმიტომ რომ რეალურად მათი თანამონაწილეობა ისედაც ხადზე ცხადია, მარინ ლეპენი არის აღიარებული, ესე ვთქვათ, მისი თანამოაზრე, თანამოსაქმე კრემლთან დამეგობრებული, კრემლის პირდაპირ დაფინანსებული და დასპონსორებული, ეს არის ჩართული, მაქსიმალურად ცდილობს, რომ ამ ყვითელი ჟილეტების აქციის შუაგულში იყოს და შესაბამისად მანაც გააკეთა განცხადება პრეზიდენტის გამოსვლის მერე, რომ ეს იყო განცხადება, მაგრამ არასაკმარისი, ისევე როგორც ულტრამემარცხენეებმა, ეხლა მათ აწყობთ, რომ ეს მღვრიეწყალი შენარჩუნდეს, თუმცა უნდა ითქვას, რომ საფრანგეთის პრეზიდენტმა ძალიან მნიშვნელოვან დათმობებზე ისაუბრა, ციფრი რაც ჩვენ დავაანონსეთ, საფრანგეთის ფინანსთა სამინისტროს დაანგარიშებით 8-დან 10 მილიარდ ევრომდე არის ნავარაუდები, რომ ეს დაუჯდება, თანაც ეს არ არის შორეული პერსპექტივის განაცხადი, 1 იანვრიდან უნდა მოხდეს ამ მინიმალური ხელფასის ზრდა და სხვა ყველა ამ დათმობებზე წასვლა. გარდა ამისა, მან ასევე ისაუბრა, რომ საარჩევნო კანონმდებლობაში არის ცვლილებების შესატანი და ასევე ისაუბრა, რომ მიგრაციის საკითხიც არის მოსაგვარებელი და მოსაწესრიგებელი. მაკრონმა კრიზისში ვალები გაანუვა, შეგვიძლია საფრანგეთში. იმას უფრო ძვირი თავიშდა, მიუხედავად იმისა, მთელი ჩემი პატივისცემით და სიყვარულით ფრანგი ხალხის, მაგრამ ისტორიულად ფრანგი მმართველები წუწურაკობაში იყვნენ მხილებული და შემჩნეული, აქ ისეთი ვითარება დადგა, რომ მოუწიათ გასროლა. თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ ამ 4 კვირის განმავლობაში ზარალი უკვე რაც ნახა საფრანგეთმა 2 მილიარდ ფინანსთა მინისტრი ამაზე ტიროდა პირდაპირ ეს იყო კატასტროფა აბსოლუტური რაც ხდება რომ 2 მილიარდი ევრო ზარალი უკვე ნანახია, ასე რომ ამ ფონზე 8-10 მილიარდის გასროლა მე მომიტევეთ ამ სიტყვისთვის არ იქნება რაღაცა მძიმე ზიანის და დარტყმის მომტანი. ამ ყველაფრის ფონზე პრინციპში შეგვიძლია ევროპის კონტინენტი დავტოვოთ და კიდევ უფრო ცუდ ხასიათზე არის დონალდ ტრამპი, რომელიც ამერიკაში გრძელდება. კი, მე რამდენადაც ვიცი და ინფორმაციაც რასაც გავეცანი, მას ჰქონდა პირველი შეხვედრა შუალედური არჩევნების მერე მომავალ სავარაუდოდ კონგრესის მომავალ თავმჯდომარესთან დემოკრატების ლიდერთან ნენსი პელოსისთან და ჩაკ შუმერთან, რომელიც არის სენატში დემოკრატების ლიდერი და რამდენადაც არის ინფორმაცია მათთან შეხვედრის დასრულების შემდეგ, რაც კი მოხდა ხელში ფაილები, ფურცლები, ყველაფერს ისროდა და მიაყარა, იმიტომ რომ ღია ეთერში იყო აი მართლაც რაღაცა ისეთი ისტორიული დებატი იმის თაობაზე უნდა აღიმართოს თუ არა კედელი მექსიკასთან. ტრამპმა
აიღო თავის თავზე, რამაც ძალიან გააბედნიერა სხვათა შორის დემოკრატები, აიღო თავის თავზე მთავრობის დახურვის, ანუ საქმიანობის შეჩერების გადაწყვეტილება და პასუხისგებლობა ამაზე, ანუ თუ ვერ მივიდნენ შეთანხმებამდე, რომ დაფინანსება იქნება საკმარისი ამ კედლის მშენებლობისთვის, მაშინ ტრამპი დახურავს და ის იღებს თავის თავზე, რომ ამას თვითონ ამას პასუხისგებლობას იღებს, იმიტომ რომ არის არჩევანი მისი გადმოსახედიდან ორი. ან ხურავთ საზღვარს კრიმინალებისთვის, ან ხურავთ მთავრობას, რათა დარჩება ღია საზღვარი კრიმინალებისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ესე ვთქვათ, დებატი გამოყენებული იყო ყველა მხრიდან, რა თქმა უნდა, კამპანიისთვის არ დაუსვენიათ, არ ამოუსუნთქიათ და პირდაპირ შევიდნენ უკვე წინა საარჩევნო ფაზაში 2020 წელი არავისთვის არ არის შორს, ნამდვილად ამასობაში თავის კულმინაციურ ეტაპამდე მიდის რობერტ მიულერის გამოძიება წინა საარჩევნო პერიოდში 2016 წლის რუსებთან ურთიერთობის შესახებ გუშინ ღამე გახდა ცნობილი, რომ ყოფილი ეროვნული უშიშროების საბჭოს მრჩეველი ტრამპის გენერალ-ლეიტენანტი ფლინი მიმართავს უკვე სასამართლოს, რომ მის წინააღმდეგ არ გამოიყენონ პატიმრობის ზომა, მას შეიძლება მოუწიოს საზოგადოებისთვის სასარგებლო სამუშაოების ჩატარება 200 საათი და ეს შეთანხმება შედგეს საუბარია იმაზე, რომ მან მოატყუა, როდესაც ჩვენებას აძლევდა კონგრესს, საგამოძიებო კომისიას მისი ურთიერთობის შესახებ რუსეთის იმჟამინდელ ელჩ კისლიაკთან. სია შტამბეშტავია, ეს არის 14 კაციანი სია, აქ ორი გამორჩეული, ესე ვთქვათ, მოწმენდად ჩვენების მიმცემი და ბრალდებული ყავს რობერტ მიულერს, ერთ-ერთი მათგანი არის ყოფილი ადვოკატი დონალდ ტრამპის მაიკლ კოენი, რომელიც ყველა ესე ვთქვათ შაფნელ საქმეებშიც გახვეულია ფულის მიცემა ყოფილი სტრიპტიზის მოცეკვავეებისთვის, მეთაურებისთვის და ასე შემდეგ. კინოს პერსონაჟი არის ადვოკატი. გამოცხობილი არის სცენარი ნამდვილად და ამ მაიკლ კოენმა ისევე როგორც პოლ მანაფორტი, რომელიც კამპანიის ხელმძღვანელი იყო, ისიც დიდ ესე ვთქვათ ბრომანსში იყო ვიქტორ იანუკოვიჩთან, რუსებთან თავისი ურთიერთობები ჰქონდა, ყველაფერი ეს ერთობლიობაში მიდის იქითკენ დადგება თუ არა საკითხი ისე რომ იმპიჩმენტი დაიწყოს, იმპიჩმენტის პროცესი. დემოკრატების იმპიჩმენტთან დაკავშირებით ტრამპმა განაცხადა, რომ მას საერთოდ არ ადარდებს, ეს არის ფინაც, ანუ მზესუმზირა, ჩვენებურად რო ვთქვათ, ყველაფერი ეს და რეალურად არავითარის სერიოზული საფუძველი არ არის, ეს არის witch hunting, ნადირობა, ესე ვთქვათ, ეშმაკისეულებზეც როგორ არის ზუსტად და არაფერ შედეგს, კონკრეტულ შედეგს არ მოუტანს ამერიკის შეერთებულ შტატებს და მას ვერანაირად ვერ დააზიანებს, თვითონ რესპუბლიკელებში შიგნით არის გარკვეული მღელვარებები, მაგრამ რესპუბლიკელებს მაინც მიაჩნიათ, რომ დონალდ ტრამპის წონის ესე ვთქვათ კანდიდატი ჯერ რესპუბლიკელების შიგნით არ არის. კონე ვერც გამოიკვეთება 2020-მდე სუბიექტური დაკვირვება არის. ვიზიარებ არ უჩანს ესეთი პირი, როდესაც დემოკრატებში სამი მაინც ესეთი მძიმეწონოსანი და ახლად გამომცხვარი კანდიდატი ჩნდება. ერთი ნიშანდობლივი საკითხი არის ის, რომ ცვლილებები არის გუნდში, მუდმივად ხდება ეს, მაგრამ ძალიან სერიოზულია ეხლა ადმინისტრაციის ხელმძღვანელი დონალდ ტრამპის ხვარსკვლავიანი გენერალი ჯონ კელი ტოვებს თავის თანამდებობას წლის ბოლოს. საინტერესო არის სხვათა შორის ის, რომ ვიცე-პრეზიდენტ პენსის აპარატის უფროსი ნიკ აიერსი განიხილებოდა მის შემსვლელად და ამის შესახებ ტრამპმა განაცხადა კიდეც ღიად და ხმამაღლა, რომ ის მიესალმება ნიკ აიერსის დანიშვნას. ნიკ აიერსმა უცებ ესე ვთქვათ, ფოკუსი ჩაახტარა და თქვა, რომ თქვენ კარგად იყავით და მე წავედი ჯორჯია მომენატრავ, ჩვენთანაც თუ ჩამოვა ღმერთმა ხელი მომართოს, მაგრამ ჯერ მიდის ჯორჯიის შტატში თავის ოჯახთან, 3 ტყუპი შვილი ყავს და მე არა დრო გავატარო იმათთან ერთად. უფრო მეტიო და
ბოლო და არა უმნიშვნელო, რა თქმა უნდა, არის რომ გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელი ნიკი ჰეილი, რომელიც ერთ-ერთი ამომავალი ვარსკვლავი იყო და გადის მაგ პოზიციიდან, მას ჩაანაცვლებს სახელმწიფო დეპარტამენტის ამჟამინდელი სპიკერი, წარმოდგენილია ამ კანდიდატურაზე ჰიზერ ნოაერტი, აქაც არის სკეპტიციზმი მის შესაძლებლობებთან და უნართან დაკავშირებით დიპლომატიაში, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ იქნება ძალიან პრინციპული ყველა მნიშვნელოვანი საკითხის და განსაკუთრებით რუსეთთან წინააღმდეგობაში. სომხეთით დავიწყეთ და შეერთებული შტატებით დავასრულოთ, აი ესეთი მღელვარე იყო. სომხეთით ნამდვილად. ყველაფერი მათი ერთგულით ტრიალებს. მადლობა მიმოხილვისათვის, ტრადიციულად საინტერესო ამბებისთვის და ვისაც ფრანგული პერიპეტიები კიდევ გაინტერესებთ, როგორც ბუკამ ახსენა, Forbes-ზე შეგიძლიათ წაიკითხოთ ამ კვირის მიმოხილვა. მადლობა მას დღევანდელი ეთერისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო, შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, მიდით ინატრეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. ბესტი ჯგუფი ლიდერების არჩევანია, როდესაც საქმე ბეტონის იატაკებს ეხება. პრემიუმ კლასის და ულტრათანამედროვე, ევროპული ტექნოლოგიებით მოწყობილი. ბესტი ჯგუფი, საუკეთესო ჯგუფი, საუკეთესო ხარისხი. თეგედაში საბურავების კვირეული დაიწყო. გრანდიოზული 40%-იანი кэшბექის აქცია მხოლოდ ზამთრის საბურავებზე. შეიძინეთ ნებისმიერი ზომის ზამთრის საბურავი ნებისმიერი ავტომობილისთვის და დაიბრუნეთ გადახდილი თანხის ზუსტად 40%. ბელგიური შოკოლადი როზალის სამბარი. შეუკვეთე როზალის საახალწლო კორპორატიული საჩუქარი. 274 87 69. ხელ დავაწყოთ. მანამდე კი კარგად წავიხებსოთ. ამისთვის დაგჭირდება ჩვენი საწვრთო მანქანა. და ლიდერ ფუდის ზეხვი. არა, შაშხი. ლიდერ ფუდი. გემრიელი მომენტებისთვის. ახალი ნათება წარმოგიდგენთ ოპლეს LED განათებას. ბრენდი, რომელსაც ენდობიან მსოფლიოში. დაზოგე ელექტროენერგია და შეამცირე ყოველთვიური დანახარჯი. ოპლე 15 წლიანი გამოცდილება საქართველოში. 10 მილიონზე მეტი რეალიზებული სანათი და კმაყოფილი მომხმარებელი. ოპლე, საიმედო ხარისხი ხელმისაწვდომ ფასად. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო. შექმნის სამყარო, შენივე ხელით. შეხვდი სიახლეს ორცხობილა მილკასგან. ორცხობილა მილკა რძიანი შოკოლადით, რომელიც ხდის ცხოვრებას, ჯადოსნურს და სიკეთით სავსეს. ისიამოვნე მილკა ორცხობილით. საქართველოს ბანკში სახელფასო გათამაშება. გერიცხებათ ხელფასი ჩვენთან. მაშინ ავტომატურად გაქვთ შანსი ყოველთვე მოიგოთ 5000, 10000, 20000, 50000 და სუპერპრიზი 100000 ლარი. ჯერ კიდევ არ გადმოგიტანიათ ხელფასი საქართველოს ბანკში. იჩქარეთ ჩვენთან ხელფასი მომგებიანია. ყოველთვე დაელოდეთ ხელფას და ზარს საქართველოს ბანკისგან. მთელი საქართველოს ბანკი. დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. სურდო ხელს გიშლით თავისუფლად ცხოვრებაში? ოტრევინის სპრეი მენთოლით და ევკალიპტით სწრაფად ხსნის ცხვირის ლორწოვანი გარსის შეშუქებას და მოქმედებს 12 საათამდე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
14 მილიარდი წელი ჩვენი სამყარო ელოდა ახალ მილკას, რომელშიც რძიანი შოკოლადის სინაზე და კაკაოს მდიდარი გემო ერწყმის ერთმანეთს. აღმოაჩინეთ ახალი გემო, რძიანი შავი მილკა. როდესაც სიცხე მიწევს, მაგრამ პასუხისმგებლობის გრძნობა არ მაძლევს უფლებას, რომ ავად გავხდე. მე მჭირდება ორმაგი ძალა. Teraflu Extra შეიცავს ორჯერ მეტ პარაცეტამოლს და ებრძვის გრიპის ადაგაციების სიმპტომებს კიდევ უფრო აქტიურად. Teraflu Extra, Teraflus ორმაგი ძალა. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმ. გაბარსული, რომელსაც ყველა შეემჩნევს შენი საფულის გარდა. მსოფლიოში ნომერი პირველი ერთჯერადი სამპირიანი საპარსე ჯილეტ ბლუსამი ძლებს სადგაბარსომდე. გადადი ჯილეტ ბლუსამზე და აღმოაჩინე მისი ეკონომიურობა. ჯილეტი საუკეთესოა მამაკაცებისთვის. ოჯახი არის სიყვარული. სიყვარულს სითბო აძლიერებს. ამდე თქვენი სახლის სითბო იტალიურ ბრენდ არისტონს. ახალი თაობის ენერგოეფექტური ცენტრალური გათბობის ქვაბები ინტერიერზე მორგებული დიზაინით შემოიტანს სიმხუდროვეს თქვენ სახლში. სითბო თქვენი სახლის განუყოფელი ნაწილია. კომფორტისთვის კი არსებობს არისტონი. საგა არისტონის ექსკლუზიური წარმომადგენელი. როდესაც ზრუნავ, ხვდები რამდენად ძვირფასია ურთიერთობის ყველა დეტალი. ამიტომ ირჩევ მას, ვიც მუდამ სანდო და ერთგული იქნება. Toyota ცენტრი თეგეტა. ჩვენთვის ზრუნვა მნიშვნელოვანია. ტვინი არის გასაოცარი ორგანო, რომელიც მართავს მთელ ჩვენს სხეულს. მართე უფრო მეტი. საულა, სამსახური, გართობა, სპორტი, შენი ცხოვრება. ისარგებლე Denk Brain Activit. იკითხეთ GPS-ისა და ფარმადეპოს ქსელში. Denk Pharma, ხარისხი თქვენი ჯანმრთელობისთვის. დამზადებულია გერმანიაში. შეიძინე თეგედაში ანტიფრიზი 6 ლარიდან და დაიბრუნე 30%-ამდე თანხა. დაგვირეკე 2 26 44 44. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. საქმიანიდილის წარმოდგენია უმაღლესი ხარისხის ავტოსერვის ცენტრი ოტომოტორსი. ყველაფერი ერთ სივრცეში, შენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის გენერალური სპონსორია ტერასა ჯგუფი. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმენი სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. მიდით ინეატრეთ რაც გულსწადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით და გერმანიის ტექნიკური დახმარების ფონდის GIZ-ის დახმარებით ახალი ბროშურა მწვანე ტურიზმის საქართველოში გამოიცა. პრეზენტაციის ფარგლებში საინიციატივო სამუშაო შეხვედრა გაიმართა თემაზე მწვანე ტურიზმის განვითარების პერსპექტივები მწვანე ეკონომიკის ჭრილში. რა როლი აქვს მწვანე ტურიზმს ქვეყნის განვითარების პროცესში და რა გზებით არის შესაძლებელი ეკოტურიზმის პოპულარიზაცია. მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა სიუჟეტი. ბოლო დროს თითქმის ყველა ტერმინი პრეფიქსით ეკო საზოგადოების ინტერესს იწვევს, განსაკუთრებით კი ეკოტურიზმი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და სწრაფად განვითარებადი ინდუსტრიაა. თუმცა ამ მიმართულებით ჯერ მაინც ბევრი გამოწვევა და პრობლემაა მოსაგვარებელი. დაცული ტერიტორიები და მისი მიმდებარე ტერიტორიების ინფრასტრუქტურული განვითარება პირდაპირ კავშირშია რეგიონებისა და სოფლად მცხოვრები ადამიანების ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან. ხოლო განვითარებული ინფრასტრუქტურა საბოლოოდ ვიზიტორთა სტუმრობის ხანგრძლივობის ზრდას განაპირობებს. სწორედ ამ პრობლემების გადაჭრას ცდილობს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კერძო სექტორის ჩართულობით. ამიტომ GIZ-ის დახმარებით გამოიცა ახალი ბროშურა. მწვანე ტურიზმი საქართველოში, სადაც ის 12 ბიზნეს პორტფოლიოა შესული, რომლებიც ეკოტურისტული ობიექტების სტანდარტებს გარკვეულწილად აკმაყოფილებენ.
ჩვენი მიზანი გახავთ, რომ ამ გამოცემით და ამ ნაბეჭდი პროდუქციით წავახალისოთ ის პროექტები, რომელიც მწვანე ტურიზმის მიმართულებით განხორციელდა, რათა საქართველოში კიდევ უფრო მეტი პროექტი მოვიზიდოთ და დავაინტერესოთ ამ მიმართულებით განვითარებით. პრეზენტაციის ფარგლებში გაიმართა საინვესტიციო სამუშაო შეხვედრა თემაზე მწვანე ტურიზმის განვითარების პერსპექტივები მწვანე ეკონომიკის ჭრილში. მწვანე ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებმა კი თავიანთი საქმიანობის შესახებ პრეზენტაციები გამართეს და განიხილეს პრობლემების გადაჭრის სხვადასხვა გზები. დღესდღეობით ეკოლოგია და ეკოტურიზმი მნიშვნელოვანია ეკონომიკის განვითარებისთვის, რადგან ქმნის სამუშაო ადგილებს რეგიონებში. მინდა გითხრათ, რომ მწვანე ტურიზმს დიდი პერსპექტივა აქვს საქართველოში. ტურისტები, განსაკუთრებით კი ევროპელები, განსაკუთრებულ ღირებულებად მიიჩნევენ უნიკალურ მთებსა და ბუნებას. ჩამოდიან განსხვავებული ლანდშაფტის სანახავად, ამიტომაც მათი შენახვა და განვითარება მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. მწვანე ტურიზმი კი კარგი საშუალებაა, რომ მოხდეს ამ ბუნებრივი სიმდიდრის მდგრადი გამოყენება და შესაბამისად განვითარდეს ეკონომიკაც. ეკოტურიზმი ეს არის მოგზაურობა, რომელიც მოიცავს როგორც საგანმანათლებლო და შემეცნებით, ისე სოციალურ და რა თქმა უნდა გარემოს დაცვით პროგრამებს. მოგზაურობის დროს კი აუცილებლად უნდა გვახსოვდეს დედამიწის დაუცველობა. გვახსოვდეს, რომ დავტოვოთ მხოლოდ ნაკვალევი და ყოველთვის ვიაროთ გაყვალული ბილიკებით. და რაც მთავარია, მხარი დავუჭიროთ გარემოს დაცვით პროგრამებს. ამ და სხვა კრიტერიუმების გამოყენებით კი შესაძლებელი გახდება მომავალში უფრო მეტი ეკოტურისტული მიმართულება მივიღოთ ქვეყანაში. მთავარი პრობლემა აქამდე რაც იყო ყოველთვის ის, რომ ჩვენ რაღაც ტურიზმს განვიხილავდით, რომ მოვიხმაროთ ის რესურსები, რაც გვაქვს. უბრალოდ გრძელვადიან პერსპექტივაში მთავარია ის, გავიაზროთ, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ მდგრადად განვითარდეს ტურიზმი, პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ კონსერვაციაზე, ანუ იმ რესურსების შენარჩუნებაზე, რომელიც გვაქვს და შემდეგ უკვე განვითარებაზე და მას ტურისტულ პროდუქტად ქცევაზე. როგორც ტურიზმის სექტორში ჩართული ადამიანები ამბობენ, ახალი ბროშურა მწვანე ტურიზმი საქართველოში წაახალისებს მეტი ეკოტურისტული მიმართულების ჩამოყალიბებას და დაეხმარება ქვეყანას ეკოტურიზმის განვითარებაში, რაც კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ამ მიმართულებით. თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. მაია სიდამონიძე, ილეონის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი, დღეს კაცია კემერერს GIZ-ის კერძო სექტორის განვითარებისა და პროფესიული განათლების სამხრეთ კავკასიაში პროგრამის დირექტორს მასპინძლობს. მათთან საუბრის თარგმნას გოგა ასკურავას კომპანია უზრუნველყოფს და მადლობა მათ ამისთვის. მივესალმები მაიას და მის სტუმარს. დიდი მადლობა ანა, მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი რუბრიკა მწვანე ტურიზმის შესახებ არის, რომლის მხარდაჭერით აქტიურად უკვე არის დღევანდელ დღეს ორგანიზაცია GIZ და სწორედ მისი წარმომადგენელი დღეს უკვე დეტალურად მოგვიყვება თუ რა აქტივობები იქნება ამ თემის გარშემო. Good morning. Thanks for being here. დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ გვაწვიეთ. My first question would be why GIZ is supporting the რატომ უჭერს GIZ მწვანე ტურიზმს მხარს საქართველოში და როგორ ფიქრობთ რა არის ამ მიმართულების პოტენციალი? Development Cooperation and GIZ have a 25 years history of 25 წლიანი ისტორია აქვს ორგანიზაციას საქართველოში მუშაობისა, გრადი განვითარების მიმართულებით, კერძო სექტორის განვითარების მხრივ, შესაბამისად მწვანე ტურიზმი, რა თქმა უნდა, ძალიან ახლოს არის ჩვენს სექტორთან და ძალიან დიდ პოტენციალს ვხედავთ ამ მიმართულებით, მზარდ პოტენციალს, ვინაიდან ეკოტურიზმი და მწვანე ტურიზმი არის გლობალური ტრენდი და უკანასკნელი სტატისტიკების მიხედვით მსოფლიოში მოგზაურთა 1/13-ზე მეტი უპირატესობას ანიჭებს გარემოსთვის ანუ ეკოტურიზმის სასარგებლო ფორმებს, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ამ მიმართულებას ყურადღება მიექცა ქვეყანაში, მაშინ საქართველოს აქვს იმის პოტენციალი, რომ ტურისტების რაოდენობა რადიკალურად გაზარდოს. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ დაამზადეთ ბროშურა, სადაც ინფორმაცია არის დატანილი, რა დეტალების გამხელა შეგიძლიათ ამ ბროშურასთან დაკავშირებით. ბროშურა აღწერს იმ აქტივობებს, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ საქართველოში და ხას უსვამს იმ პრაქტიკას, რომლის დაცვაც არის აუცილებელი და ასევე აღწერს იმ სერვისებს, რასაც ჩვენ გვთავაზობთ ტურისტებს, რომელიც შეიძლება იყოს ერთგვარი მაგალითი სხვებისთვისაც. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს აქვს ძალიან ბევრი რამ შესათავაზებელი უცხოელებისთვის, ვინაიდან ეს არის ძალიან მიმზიდველი ქვეყანა და თუკი პრაქტიკად უფრო და უფრო დაიხვეწება და გერმანიის განვითარების კორპორაცია
საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსა და ტურიზმის დეპარტამენტის მხარდაჭერით მოახერხებს ამ მიმართულების განვითარებას, ნამდვილად ხელშესახებ შედეგებს მივიღებთ და ტურიზმის ინდუსტრიაში შევძლებთ უმაღლესი სტანდარტების დამყარებას. შეგვიძლია ვიფიქროთ მწვანე ტურიზმის განვითარებაზე მომავალში, რაც კიდევ უფრო მიმზიდველად აქცევს საქართველოს მოგზაურებისათვის და ხაზს გაუსვამს იმ ბუნებრივ რესურსებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ეს ასევე, რა თქმა უნდა, ეხმარება ქართველებს, რომ შეინარჩუნონ ეს შესანიშნავი ბუნება მომავალი თაობებისათვის. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება განვითარდეს მწვანე ტურიზმი საქართველოში? ეტაპობრივად უნდა მოხდეს მიმართულების განვითარება. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ამ მიმართულებით მუშაობთ და თანამშრომლობთ არაერთ სააგენტოსთან. შესაბამისად, რუკების შექმნა ტურისტული აქტივობებისათვის შესაძლოა იყოს ერთ-ერთი საუკეთესო გზა იმისათვის, რომ პოტენციალი კიდევ უფრო გაიზარდოს და ჩვენ სწორედ ამგვარ ინიციატივებს უჭერთ მხარს. ეს თავიდანვე იყო დაგეგმილი ჩვენი ორგანიზაციის მიერ და თუ კი ინტეგრირებად მიდგომას მივაგნებთ და ვიპოვით ერთგვარ ბალანსს, აუცილებლად მივაღწევთ წარმატებას. როგორ შეიძლება რომ სხვა რეგიონებიც ჩაერთონ ამ პროექტის განხორციელებაში? ჩვენ ასევე აქტივობები დავიწყეთ კახეთში, იმერეთში, შემდეგი წლიდან კიდევ უფრო გავაფართოვებთ მოქმედების არეალს და შევეცდებით ადგილობრივი ტურიზმის განვითარებას. ჩვენ ასევე თვალს ვადევნებთ გლობალურ ტრენდს, როდესაც რაც გულისხმობს იმას, რომ ტურისტებს სურთ უფრო და უფრო ხშირად მიიღონ ორიგინალური გამოცდილება, ავთენტური გამოცდილება და ამ შემთხვევაში ძალიან სასარგებლო ფაქტორია ადგილობრივი რესტორანი, ადგილობრივი საწარმოები, რომელიც ძალიან დადებითად აისახება ქვეყნის ეკონომიკაზე და ქვეყნის ტურისტულ პოტენციალზე. მე იმედი მაქვს, რომ მომავალშიც განვითარდება საქართველოში ტურიზმი და ჩვენ შევიტანთ წვრილს ამ მიმართულებით. შესაძლოა ღვინის, ასე ვთქვათ, საცავების ღვინის მარანების დაფინანსება და სხვა ადგილობრივი პროექტების განხორციელება იმისათვის, რომ ტურისტებმა მიიღონ მაქსიმალურად სასიამოვნო გამოცდილება ქვეყანაში ვიზიტისას. რა თქმა უნდა, დაინტერესებული მხარეები და ადგილობრივი საზოგადოება ძალიან მნიშვნელოვანია ამ მხრივ და თქვენი აზრით, რამდენად აქტიურად არის საზოგადოება ჩართული პროცესის განვითარებაში? საზოგადოებასთან დიალოგი ჩვენი გამოცდილებით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ადგილობრივ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს მაქსიმალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა კეთდება, რა ხორციელდება მათ ტერიტორიაზე. ასევე არსებობს ერთგვარი ფენომენი, როდესაც ზედმეტად არის გადატვირთული კონკრეტული ტერიტორია ტურიზმისაგან და რა თქმა უნდა ბალანსი ამ მიმართულებითაც არის დასაცავი. თუ კი მოვახერხებთ იმას, რომ დავაბალანსოთ ტურიზმი და შეიქმნას ამის ხარჯზე ახალი სამუშაო ადგილები, ეს იქნება რა თქმა უნდა ძალიან სასარგებლო. მწვანე ტურიზმის მეპინგი, ანუ ერთგვარი რუკის შექმნა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და შემდგომი ნაბიჯი შეიძლება იყოს ამ რუკების კიდევ უფრო დახვეწა, ვინაიდან ჩვენ გეგმავთ, რომ მოვიცვათ მთელი საქართველო, სხვადასხვა რეგიონები. არიან ოპერატორები, რომლებიც ტურისტებს თავაზობენ ცხენზე ჯირით, ჩიტებზე დაკვირვებას და ასე შემდეგ. და ხშირ შემთხვევაში მათ შორის ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა
გასვლა არ ხდება და სწორედ მათი ერთმანეთთან დაკავშირება არის ჩვენი მიზანი იმისათვის რომ კიდევ უფრო განვამტკიცოთ ეს ქსელი და უფრო მეტი პოტენციალი შევძინოთ მწვანე ტურიზმის მოძრაობას საქართველოში, რომელიც შემდგომ შეიძლება გადაიზარდოს ახალ ასე ვთქვათ მიმართულებად, რაც პოტენციურად შეიძლება ძალიან დიდი შემოსავლის წყაროდ იქცეს ქვეყნისათვის. ამისათვის აუცილებელია, რა თქმა უნდა, შესაბამისი სტრატეგიის შემუშავება და ეს არის ერთგვარი მონახაზი იმისა, რასაც საქართველოს მთავრობა გეგმავს. ადამიანებს სურთ უფრო მეტი დეტალის გაგება იმასთან დაკავშირებით, თუ სად შეუძლიათ ბროშურის წაკითხვა და ინფორმაციის მოპოვება, ბროშურის გადმოტვირთვა არის შესაძლებელი ვებგვერდზე, ჩვენ შეგვიძლია ამისი გამოგზავნა მეილზეც. მწვანე ტურიზმის პრაქტიკოსების საკონტაქტო ინფორმაციაც არის მითითებული ბროშურაზე და მათ შეუძლიათ მიაწოდონ ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შესაბამისი ინფორმაცია, რაც აუცილებლად დაეხმარება მწვანე ტურიზმის განვითარებას. ეს არ არის მხოლოდ ნიშა, რომელიც უნდა შეივსოს, ეს არის ბიზნეს მოდელი და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა, რადგან მწვანე ტურიზმი არის შესაძლებლობა, ეკონომიკური შესაძლებლობა ქვეყნისათვის, რომელიც ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს ქვეყნის რეგიონებში, ასევე აჩენს ახალ შესაძლებლობებს ახალგაზრდებისათვის. ძალიან ბევრი სასარგებლო ფაქტორის მოტანა შეუძლია მწვანე ტურიზმს საქართველოსათვის და ჩვენ აუცილებლად დაუჭერთ მხარს ამ მიმართულებას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. გემშვიდობებით, თუმცა ვიმედოვნებ, რომ მწვანე ტურიზმს მართლაც დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში და მალე განვითარდება. მადლობა მაიას და მის სტუმარს ამ თემის კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლისათვის გაცნობისათვის და გააქტუალურებისათვის. თემა ნამდვილად საინტერესოა, მრავალმნიშვნელოვანი და მრავალფეროვანი და არაერთხელ მოგვიწევს დავუბრუნდეთ. მაია სიდამონიძე, ილიონის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი და კატია კამერერი, GIZ-ის კერძო სექტორის განვითარების და პროფესიული განათლება სამხრეთ კავკასიაში პროგრამის დირექტორი იყვნენ საქმიანიდილის სტუდიაში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე.
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკო. შექმენი სამყარო, შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები. მიდით ინატრეთ რაც გულს წადია. ეს ხომ მოგების წელიწადია. არსიკოლას გრანდიოზული საახალწლო გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზი ყურსასმენი. ააწყვეს სიტყვა და მოიგე პრიზები: ტელევიზორი, ჰოვერი, ველოსიპედი, iPhone 10 და სუპერ პრიზი. ბინა თბილისში. არსიკოლა, იგრძენი ახალი წლის არსი. დეველოპერული კომპანია აქსისი წარმოგიდგენთ აქსის პალასი საირმეზე ერთ კომპლექსში გაერთიანებული ყველა საჭირო ინფრასტრუქტურა იდეალურად შერჩეული ადგილმდებარეობა ოჯახის ყველა წევრისთვის აუზი სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი და კონსიერჟ მომსახურება წარმოუდგენელი ხედები იპოდრომზე და საირმის გორის სუფთა ჰაერი ისარგებლეთ 15%-იანი ფასდაკლებით ერთიანი გადახდის შემთხვევაში. ბინები ბარდება სრული რემონტით. ნოვატორობის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა სამყაროს შეცვლის დაუოკებელი სურვილია. სწორედ ასეთი თამამი მისწრაფებით შეიქმნა ახალი, სრულიად ინოვაციური ჰიბრიდი Hyundai-სკი, Ioniq-ი. Silk Plus-ი Silk-net-ისგან მთელი ოჯახისთვის. შეარჩიე შენზე მორგებული პაკეტი და დაზოგე ყოველთვიური გადასახადი. 50 მეგაბიტი წამში ინტერნეტი, Silk TV-ს ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ი და 5 გიგაბაიტი ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silk-net-ი ყველაფერი კავშირშია. გიფიქრიათ, რატომ არის ჩვენი სამზარეულო ასეთი გემრიელი? ამის საიდუმლო ნატურალური პროდუქტებისგან მომზადებული კერძებია, სასიამოვნო მუსიკა, ხუდრო გარემო და პროფესიონალთა გუნდი. რესტორნების ქსელი ჩემო კარგო, სწორედ ამ სერვისს გთავაზობთ. ჩემო კარგო, გემსახურებით, სიყვარულით. ჰარმონია, სილამაზე, ხარისხი და მისაღები ფასები, მასიური ხის რუმინული ავეჯი, გერმანული როიალები, რუმინული კლასიკა გელით ყოველდღე, აწყურის ქუჩა 31. კომპანია პროაგრონეტი გთავაზობთ უნიკალური ჩანდლერის ჯიშის კაკლის ნერგებს, მხოლოდ 8 ლარიდან, ასევე წყლის სარწყავ-მილებს, ფილტრებს და სხვადასხვა სახის დანადგარს. გააკეთეს სწორი არჩევანი ჩვენთან ერთად. მისამართი: ორთაჭალა, გორგასლის 77. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 2 21 00 21. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, მიდით ინატრეთ რაც გულს წადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში და მოიგეთ 5x1000, 25000, 50000 და ერთგულების 1000 ლარიანი ჯილდო 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. Toyota ცენტრი თეგეტას და გალფის ერთობლივი აქცია. მიიღეთ საჩუქრად გალფის საწვავი და გალფ კლუბის ფასდაკლების ბარათი ყველა დიზელის ძრავის მქონე ავტომობილის შეძენისას. G-Force Euro დიზელი. საუკეთესო საწვავი თქვენი ავტომობილისთვის. სახელგანთქმული და შეუდარებელი თხევადი კრემით სავსე, ედიტუტკო. სასურველი გემო. საქართველოს რჩეული ბრენდი. საქართველოს მთავრობა წარმოგიდგენთ სოციალურ პროექტს. 16 წლამდე 143,166 ბავშვს სოციალური დახმარება 5 ჯერ გაეზრდება და 50 ლარით განესაზღვრება.
აღსანიშნავია, რომ სოციალურად დაუცველი ოჯახის რომელიმე წევრის დასაქმების შემთხვევაში პირველ წელს სრულად შენარჩუნდება ფულადი დახმარება. მეორე წლის განმავლობაში კი ოჯახი ისარგებლებს სხვა სოციალური შეღავათებით. პროექტის ბიუჯეტი 70 მილიონი ლარია. ადამიანზე ზრუნვა ჩვენი პრიორიტეტია. საქართველოს მთავრობა. ბელგიური შოკოლადი როზალის სამბარი. შეუკვეთე როზალის საახალწლო კორპორატიული საჩუქარი. 274 87 69. ბეკოს სადღესასწაულო საჩუქრები მათთვის, ვინც საახალწლო განახლებისთვის ემზადება. შეიძინეს ასურველი ტექნიკა 599 ლარიდან. მოემზადე ახალი წლისთვის. მიიღე გარანტირებული საჩუქრები და ისარგებლე 5 წლიანი გარანტიით. შეეგებე მომავალს ბეკოს ინოვაციურ ტექნიკასთან ერთად. საქართველოს ბანკში სახელფასო გათამაშება. გერიცხებათ ხელფასი ჩვენთან. მაშინ ავტომატურად გაქვთ შანსი ყოველთვე მოიგოთ 5,000, 10,000, 20,000, 50,000 და სუპერპრიზი 100,000 ლარი. ჯერ კიდევ არ გადმოგიტანიათ ხელფასი საქართველოს ბანკში. იჩქარეთ ჩვენთან ხელფასი მომგებიანია. ყოველთვე დაელოდეთ ხელფას და ზარს საქართველოს ბანკისგან. მთელი საქართველოს ბანკი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. საქმიანიდილის წარმოდგენია უმაღლესი ხარისხის ავტოსერვის ცენტრი ოტომოტორსი. ყველაფერი ერთ სივრცეში. შენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის გენერალური სპონსორია ტერასა ჯგუფი. საქმიანიდილის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ინკკო. შექმნის სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. მიდით ინეატრეთ რაც გულს წადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. ახლა კი საუბარს თინა სტამბოლიშვილთან გავაგრძელოთ, რომელიც დილას საქმიანად იწყებს ტრადიციულად და ჩვეულად BMG-სთან ერთად. ეს საქმიანი დღე კი როგორც ვიცით, დღეს ბიზნეს ასოციაციის შეხვედრით უნდა გაგრძელდეს, რომელსაც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დაესწრება. მესამობით თინას ბოლო დროს სადაზღვევო სექტორისგან აქტიურად იყო მედიის დახმარებით გზავნილები საავადმყოფო დაზღვევის იმ პროფილზე, რომელიც მძიმე და საშიშპირებებიან სამუშაოებზე დასაქმებულებისათვის კანონით გაიწერა და არწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთი თემა ესეც უნდა იყოს გიორგი ქობულიასთან, კონკრეტულად რა წინადადებებით მიდიხართ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრთან და არის თუ არა კიდევ სხვა თემები და საკითხები, რომელზეც საუბარი დღევანდელ შეხვედრაზე შედგება. ეჭვი მაქვს, რომ გუშინდელი გზავნილიც იყო ერთ-ერთი თემა, რომელიც დღეს განხილვის საკითხი და საგანი გახდება. თინა დილამშვიდობისა, რა იქნება ის მთავარი თემები, რომელსაც სადაზღვევო სექტორი ეკონომიკის მინისტრთან დღეს შეხვედრაზე დააყენებს? აი მე ხელში მიჭირავს ხო საკითხები, რომელზეც გვინდა რომ გავამახვილოთ მინისტრის ყურადღება. პირველ რიგში მადლობა გვინდა გადაუხადოთ, რომ გამონახა დრო და შეხვდა ბიზნეს წრეების წარმომადგენლებს, ვინაიდან ძალიან ბევრი საკითხია. ჩვენ გასულ კვირას წერილიც გავგზავნეთ მინისტრს, არის რამდენიმე საკითხი, რომელიც დაუყოვნებლივ გადაწყვეტას მოითხოვს და რამდენიმე გრძელვადიან პერსპექტივაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ მინისტრს აქვს გააზრებული სადაზღვევო სექტორის მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის და მისი როლი ჩვენს ეკონომიკაში. ამ ბაზარზე ძალიან ბევრი რამ რეფორმის შედეგად შეიძლება შეიცვალოს და ეს ერთ-ერთი ყველაზე დინამიურად განვითარებადი სექტორი შეიძლება გახდეს. იგივე მაგალითად სადაზღვევო სექტორის ჩართულობა, დაგროვების წასახალისებლად, აი სიცოცხლის დაზღვევა მაგალითად ინფორმით რაც არსებობს ევროპაში და ამერიკაში აქ ფაქტიურად არ არის და ეს ძალიან ბევრი ადამიანის და ოჯახის კეთილდღეობის საფუძველს წარმოადგენს და სულ არაფერი თქვათ ის ციფრები რაც ამ სექტორში ჩვენ გვაქვს დაზღვევის პენეტრაცია უბრალოდ კრიტიკას არ უძლებს და დარწმუნებული ვარ რომ მან იცის რომ ყველა ქვეყნის განვითარების ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი მაჩვენებელი არის სწორედ დაზღვევის განვითარება. მგონია რომ გაიზიარებს ჩვენს მოსაზრებებს
მინისტრი და ასე ვთქვათ გვერდში დაგვიდგება ის და მისი კოლეგები მთავრობაში თუ პარლამენტში რომ ეს საქმე სხვადასხვა მიმართულებით დაიძრას და ამით ასე ვთქვათ პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ეკონომიკისთვის და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის ეს ერთი რაც შეეხება ახლა საკითხებს რა თქმა უნდა არის რამდენიმე შეიძლება ითქვას წვრილი საკითხი და რამდენიმე მსხვილი საკითხი მათ შორის პირველ რიგში რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ავტომფლობელის პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა ჩვენ ამ პროექტზე მთავრობასთან ერთად სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად უკვე რამდენიმე წელია მუშაობთ პრინციპში კანონპროექტი უკვე არსებობს და შეთანხმებულია ყველა ჩართულ მხარესთან ერთადერთი რაც არის დარჩენილი ეს არის ნება მთავრობის მხრიდან და პარლამენტის მხრიდან შემოვიტანოთ ეს კანონი გვესმის რომ რამდენიმე ობიექტური ფაქტორი განაპირობებდა ვთქვათ ამის შეფერხებას მაგრამ ახლა უკვე არჩევნები დამთავრდა გადავედით სამუშაო რეჟიმში და იმედი გვაქვს რომ ეს საკითხი ასე ვთქვათ იქნება პრიორიტეტი როგორც მთავრობისთვის ისე პარლამენტისთვის მეორე საკითხი არის ასევე კონკურენციის შეზღუდვის თემა რომელზეც ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ და ასევე ჩვენ წერილში გვაქვს გაჟღერებული მაგალითად ისეთი საკითხი როგორიც არის სახელმწიფო შესყიდვების კონსოლიდაციის თემა და ასე შემდეგ. დარწმუნებული დღეს შეხვედრაზე მივიღებთ რა პასუხებს ამ საკითხებზე და ასევე ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მინისტრი გამონახავს დროს და შეხვდება სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლებს პირველი პუნქტისგან განსხვავებით მიგე დავაზუსტო მეორე პუნქტზე ქვეყნის სოციალური ფონის განვითარებას. მეორე პუნქტთან დაკავშირებით გუშინასთან დაკავშირებითაც კონკურენციის შეზღუდვაზე იყო საუბარი გუშინაზეც საუბრობდა სადაზღვევო სექტორის ნაწილი რა ფორმით გაქვთ წარმოდგენილი შეთავაზება გარკვეულწილად მოვისმინეთ თქვენი კოლეგებისგან გუშინ ყველა ის საკითხი რასთან დაკავშირებითაც არსებობს შეჯერება სექტორის წარმომადგენლების მხრიდან მაგრამ მინისტრს რა ფორმით გეგმავთ რომ ეს საკითხი მიაწოდოთ არსებობს თუ არა უკვე ამ კონსულტაციების შედეგად სხვადასხვა კომპანიების მხრიდან რაიმე თქვა საკანონმდებლო ინიციატივა ან რაიმე ფორმა იმის როგორ შეიძლება მთავრობისგან ამ პრობლემასთან დაკავშირებით რომელსაც თქვენ აყენებთ იყოს პასუხი ჩვენ შემოშრომებული გვაქვს რამდენიმე ვარიანტი. ვინაიდან სოფლიოში არსებობს მიდგომების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალიც კი გვაქვს, რომ რა შეიძლება განხორციელდეს აქ, რომ ამ სექტორში კონკურენცია არსებობდეს და არ იყოს, ასე ვთქვათ, ეს სექტორი ჩამოკიდებული ერთ რომელიმე სექტორზე, იქნება საბანკო სექტორი თუ სხვა. ვინაიდან ეს აფერხებს სადაზღვევო ინდუსტრიის განვითარებას, ეს სახა ჩვენ გვინდა რომ ეს წინადადებების პაკეტი შევთავაზოთ მთავრობას და ვნახოთ იმედი გვაქვს რომ ამ კონსულტაციების შედეგი ექნება და მეორე ისევ მინდა გავამახვილო ყურადღება ავტომფლობელის პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევაზე აი გუშინ წინ მოვისმინე ინფორმაცია იმის თაობაზე რომ მაგალითად კომპოზიტორი მალაზონია ავარიაში მოყოლილო დაარტყა მანქანამ და მისი ოჯახი საზოგადოებას თხოვს რომ შეგროვდეს თანხა იმიტომ ძალიან დიდია ის წნეხ ფინანსური პრობლემები, რომელიც ოჯახს უდგება, როდესაც ესეთი შემთხვევაა და ის სწორედ ამ შემთხვევების პრევენციისთვის, რომ არ დადგეს ასე ვთქვათ ესეთი საკითხები, ხდება ამ კანონის მნიშვნელობა სწორედ ეს არის. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ათასობით არის ადამიანი, რომელსაც ეხება ეს პრობლემა. ჩვენ გვაქვს ქვეყანაში არსებობს სტატისტიკა ჯანმრთელობის თვის მიყენებული ზიანის ძალიან მაღალია ეს სტატისტიკა, რომ არაფერი ვთქვათ ქონების დაზიანებაზე და ამიტომ გონია რომ სოციალური ფონისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმედი გვაქვს რომ უკვე პრინციპში მზად არის ეს პროექტი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმედი გვაქვს რომ ეს საკითხიც დაიძრება. ასევე შემდეგ უკვე მედიისთვისაც ნაჩვენს სტამბოლიშვილი ჯეკაიხოლდინგის კომუნიკაციების დირექტორი საუბრობდა საქმიანიდილის ეთერში. მადლობა მას ჩართვისთვის იმ შეხვედრის წინ, რომელიც ბიზნეს ასოციაციის წევრებსა და ეკონომიკის მინისტრს შორის უნდა შედგეს. სალმა მეცხვარიშვილი მუშაობს ამ თემაზე და რა თქმა უნდა საქმის კურსში ვიქნებით ყველა იმ შეფასების თუ თემის, რომელიც ამ შეხვედრაზე გაგრძელდება. საქმიანიდილის ბოლო ბლოკში სტუმრად მოსული სამი მეგობარი გვეყოლება, თუმცა რემარკთან არანაირი კავშირი არ ექნება.
განცხადება ამაქვს. არ ვიცი როგორ შეიძლება როგორც წერილს რამით გამოარჩევენ, თუმცა ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მათი სტუმრობა სულ სხვა საკითხს ეხება. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ერთობლივ ბიზნესზე, რომელიც მათ წამოიწეს. საუბარია ირაკლი ცაგარეიშვილზე, სანდრო შამანიძე და გიორგი ვახტანგიშვილზე, რომლებმაც მანქანების ქირაობა, გაქირავების სტარტაპის შექმნეს და ორივე ინტერესის მხარეებს ერთმანეთთან აკავშირებენ. მანქანების ქართული ძალებში Airbnb-ის შექმნელებისგან შეგვიძლია მეტი ინფორმაცია გავიგოთ ამ საკითხზე. ისინი უკვე სტუმრად არიან ჩვენთან სტუდიაში და მათ მივესალმები კიდევ ერთხელ, მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. პირველ რიგში მაინტერესებს საიდან გაჩნდა ეს იდეა, რა ქვია პლატფორმას, რომელზეც შეიძლება ამ სერვისის მიღება და ნუ შემდეგ გადავიდეთ სხვა კითხვებზე. პლატფორმის სახელი არის carbrb.com. იდეა გაჩნდა იქიდან, რომ პირველად ჩვენ მეგობრებმა, რომელსაც სტანდარტული მანქანების გაქირავების სერვისს თავაზობს ტურისტებს, შემოგთავაზა, რომ დაგვეთმო ჩვენი ავტომობილები მისთვის და ასე ვთქვათ, გაგვიქირავებინა ჩვენს მანქანა მასთან ერთად და ამისთვის საჭირო იყო ხელშეკრულების გაფორმება ჩვენი მანქანის მის ასე ვთქვათ პარკინგზე მოთავსება რაც საკმაოდ შრომატევადი დამღლელი პროცედურა იყო, გრძელვადიანი. ეს იყო იდეაში ნაპერწკალი, სადაც ჩვენ სამმა მეგობარმა, როდესაც განვიხილავდით, რომ მიგვეღოთ თუ არა მონაწილეობა და გავიქირავებინა თუ არა ავტომობილები და აქედან დამატებითი შემოსავალი დაგვიგენერირებინა, გავუწყდათ, რომ მოვიფიქრეთ, რომ შეიძლება ეს ყოფილიყო ონლაინ პლატფორმაზე, სადაც ძალიან მარტივად შევძლებდით ყოველგვარი მანქანის მიყვანის, ხელშეკრულების ხედის მოწერების და რთული პროცედურების გავლის გარეშე სულ რამდენიმე კლიკში ერთ მხარეს განეთავსებინა თავიანთი ავტომობილები გასაქირავებლად, ხოლო მეორე მხარეს შემოსულიყო და 3 კლიკის პრინციპით ეკირავებინა მანქანები. მაგრამ რას უშვებით იმ იურიდიულ პროცედურას, რომელიც ასეთ შეთანხმებას სჭირდება? ესეც თქვენს კომპანიაზე არის გადმოტანილი თუ არის რამე თქვათ მხარე, რომელიც ჩაერთვება დამატებით კომპანიაში? რა თქმა უნდა, პლატფორმა ზოგადად ამ ორივე მხარეს ხელშეკრულების სახით ვინც პლატფორმაზე რეგისტრირდება, ის უნდა დაეთანხმოს რაღაც ხელშეკრულებას, ასე ვთქვათ, terms and conditions, რომელშიც გაწერილია მთელი ვალდებულება თუ რა ეკისრება ორივე მხარეს თუ რა არის პლატფორმის ვალდებულება და ამ შემთხვევაში ანუ ეს მომხმარებლები ორივე მხრიდან ეთანხმება და იღებენ ამ წესებს. თუმცა რა თქმა უნდა პლატფორმა იქნება ასე ვთქვათ დამაკავშირებელი ამ ორ მხარეს შორის და აიღებს თავის მხრივ საკუთარ წილ პასუხისგებლობას, რომ ორივე მომხმარებელი იყოს დაცული და გარანტირებული, რომ მიიღონ მაღალი ხარისხის სერვისი და ასევე ჩვენ პლატფორმაზე დამატებითი სერვისის სახით შევთავაზებთ ორივე მხარეს იგივე დაზღვევის მექანიზმი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ნებისმიერ მანქანა რომელიც გაქირავდება ასევე იყოს დაზღვევით გამოყენებული კონდეს და ორივე მხარესთვის იყოს მეტი თავისტკივილები არიდებული თუ რაღაც ვაიდან დადგება ისეთ შემთხვევა რაც პრაქტიკა ალბათ როცა მithumetes განსაკუთრებით საზღვარგარეთ მოგზაურობისას ყველას ქონია მანქანის დაქირავება გვინდა არის ხოლმე ბევრი წინაპირობა ზოგ შემთხვევაში ითხოვენ ანგარიშის ისეთი მოცულობის თანხას რომელიც ნუ შეიძლება ჩვენი ვალუტიდან გამომდინარე წარმოუდგენელი იყოს არის განსხვავებული პირობები არსებობს თუ რამე წინაპირობა საიტზე დარეგისტრირების და მომხმარებლის შემდეგ უკვე ჩართვის რომ გამოიყენოს ეს სერვისი პლატფორმაზე სრულად უფასოა რომ ორივე მხარე მომხმარებელი იქნება რომელსაც ქირაობა სურს თუ გამქირავებელი შეუძლიათ უფასო დარეგისტრირდნენ უბრალოდ ერთ-ერთი შემთხვევა როდესაც ასე ვთქვათ რატომაც თვლით რომ ძალიან კომფორტული არის ჩვენი პლატფორმა მომხმარებელი თავიდანვე როდესაც აკეთებს ჯავშანს ხედავს თლიან ფინანსურ ასე ვთქვათ რა დაუჯდება მას მანქანის ქირაობა გამჭვირვალედ და შეუძლია რომ როდესაც იქ გააკეთებს ჯავშანს იმ დროსვე მოხდეს ტრანზაქცია ონლაინ და ეს უკვე ასე ვთქვათ გარიგება შედგეს ამ შემთხვევაში უკვე აღარ იქნება საჭირო რომ დამატებითი ბლოკირებული თანხა იყოს საჭირო თუ იმიტომ რომ ძალიან რთულია ხოლმე უცხოელისთვის როდესაც მოგზაურობს კიდე დამატებით რაღაცა ერთი კვირით გაუჩერებს რა თქმა უნდა ანუ ამ ყველაფრისგან დაზღვეული არის და პირდაპირ მარტივად ხდება სანდრო პრინციპში შენთან გადმოვალ შემდეგი კითხვით ბაზარის რეაგირება როგორი გონია რომ იქნება აი ამ წამოწყებასთან დაკავშირებით და როგორი არის დღეს ანუ როგორ მიიღო ხალხმა ეს სიახლე და რა გეგმები გაქვთ ამ მიმართულებით როგორ აპირებთ უფრო გეტყვით დღეს დავით ბაზარზე არსებობს ძირითადად კლასიკური რენტალ კომპანიები, რომლებიც ძალიან კარგად მუშაობენ, დიდი მოთხოვნა არის ბაზარზე და ვიცით რომ ყოველწლიურად ტურისტების შემოდინება ქართულ ბაზარზე იზრდება. ჩვენ ვფიქრობთ რომ საკმაოდ დაინტერესდებიან ქართული მომხმარებლები და საკმაოდ ბევრი მანქანა განთავსდება ჩვენ პლატფორმაზე.
ანუ ამ შემთხვევაში კიდე ერთი ნაწილი ამ ბიზნესის საქმიანობიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობ პრინციპში ეს კითხვა ყველას ეხება. ეს იქნება უფრო უცხოელებზე ორიენტირებული თუ აი წილი როგორი გონია? სანამ თქვენ მოხდეთ, მე გუშინ ნახე საიტები, სადაც დღეს რეალურად შესაძლებელი არის მანქანის ქირავება, კალკულაციაც იმის დღეში რა დაგიჯდებათ მანქანა და ასე შემდეგ. უბრალოდ გამქირავებელი რამდენად ათავსებს ეს სტრუქტურა ცოტა სხვანაირად არის აშკარა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ვქვნით ახალ ბაზარს მომხმარებლებისთვის, ანუ გამქირავებლისთვის, ანუ ადამიანებს შეუძლიათ, ვინც საერთოდ არ ფიქრობს დღეს ამ ბიზნესის წამოწყებას, შეუძლიათ, რომ საკუთარი მანქანები განათავსონ და დამატებითი შემოსავალი გაიჩინონ. შესაბამისად, გონია, რომ ახალ ბაზარს ვქვნით და დამქირავებლის შემთხვევაში გონია, რომ უფრო დიდი ალტერნატივა ექნებათ და მათ შეეძლებათ როგორც დაბალ ბიუჯეტიანი, ასევე საშუალო ბიუჯეტიანი და მაღალ ბიუჯეტიანი მანქანის ქირავება. ჩვენი მიზანი არის, რომ რაც შეიძლება დიდი ბაზარი გავაჩინოთ და დამქირავებელს მივცეთ საშუალება, რომ ზუსტად ისეთი მანქანა იქირავოს, მოდელი, ფერი, სურვილის და ბიუჯეტის მიხედვით, რა თქმა უნდა. საით ხედავ ამ კომპანიის განვითარებას და რა უახლოეს პერიოდის გეგმები როგორი არის? რა არის ის მიზნები, რის მიღწევაც გსურთ, აი რა. საწყის ეტაპზე ოპერირებას ვიწყებთ საქართველოში. ერთგვარი როგორც სატესტო ბაზარს ისე უყურებთ. გსურს რომ საქართველოში მყარად მოვიკიდოთ ფეხი, განავითაროთ ჩვენი პლატფორმა, დავხვეწოთ და ამის მერე ყველანაირად ვეცდებით, რომ გავიტანოთ ჩვენი საზღვრების გარეთ, ასე ვთქვათ, ქართული სტარტაპი. იქნება ეს პირველ ეტაპზე ჩვენი მეზობელი ქვეყნები და შემდეგ რეგიონი არის ალბათ გეგმაში. რეგიონი არის ახლო მომავალში, ასე ვთქვათ და უფრო შემდეგ ცოტა რამდენიმე წლით უფრო შორს გავიხედებით, აუცილებლად. დღეს რა ეტაპზე ხართ და შეუძლია თუ არა უკვე დაინტერესებულ ადამიანს მიაკითხოს რაიმე მიმართულ, რაიმე მისამართს ვებგვერდზე იმისათვის რომ გამოიყენოს ეს სერვისი და როდისთვის იქნება მაშინ სრულად ატვირთული თუ ამ პასუხთან დაკავშირებით ნაწილობრივი დადებითი იქნება. ჯერჯერობით დღესდღეობით საიტი არ მუშაობს. ფიქრობთ რომ 2019 წლის პირველი კვარტალის ბოლოს საიტი სატესტო რეჟიმში გაეშვება და ადამიანებს შეეძლებათ რომ უკვე ატვირთონ მანქანები, განათავსონ და გააქირავონ. თქვენი ბაზა თუ დაგჭირდებათ მანქანების იმისთვის რომ დასტარტოთ თუ სრულად იქნებით დამოკიდებული სხვა. პირველ ეტაპში გვაქვს უკვე რაღაც რამდენიმე კომპანიასთან რომელიც ასე ვთქვათ, მცირე კომპანიები არის თუ დიდი კომპანიები, ამთან მოვყარგებ, რომელსაც შეუძლიათ რომ განათავსონ საკუთარი მანქანები უკვე საწყის ეტაპზე და ისინი არიან დაინტერესებულები იქიდან გამომდინარე რომ ეს პლატფორმა მათ უჩენს დამატებით, ასე ვთქვათ, sales channels, საიდან შეუძლიათ რომ კიდევ დამატებით ანუ გარანტირებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქედან მანქანები იქნება და შემდეგ დაემატება რა თქმა უნდა. დამშვიდობების პრინციპი შეგვიძლია კიდევ ერთხელ უთხრათ რა საიტზე უნდა შევიდნენ შემდეგი წლიდან და მე მგონი გავახსენებ ამბავს ჩვენი საიტის მისამართი არის carbrb.com. მე მგონი ადვილად დასამახსოვრებელია, ყველა ძალიან მარტივად. მოგვიწევს აქ შეხვედრა ამ საიტის გახსნის პერიოდში უკვე. მადლობა სტუმრობისათვის, წარმატებებს გისურვებთ და როგორც კი გაეშვება, დარწმუნებულია რომ ჩვენი მაყურებელი ამას აუცილებლად შეიტყობს. ირაკლი ცაგარეიშვილს, carbrb.com-ის გენერალურ და ფინანსურ დირექტორს სანდრო შამანიც ბოდიში, ამავე კომპანიის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორს და გიორგი ვახტანგიშვილს, ტექნიკური და ოპერაციულ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანიდილის სტუდიაში. დღეს ამით ვასრულებთ ჩვენს ეთერს, ხვალდილი დროაზე შევხვდებით ერთმანეთს. იქამდე გელოდებათ, რა თქმა უნდა, დღის ამბების გამოშვება, საინფორმაციო გუნდი საინტერესო სიახლეებს გაგაცნობენ, ქალების ნარატივი და საქმის კურსში ფეკაბაცი გაზეთ შევაყენებთ, ბიზნესი და ეკონომიკის მთავარი სიახლეებისა. ხვალამდე. ხვალამდე გემშვიდობთ.